მსოფლიო კინოს უახლესი ამბები, ქართველი მოდელის წარმატება, რას უკავშირდება მართვის მოწმობის აღების მსურველთა საზაფხულო ბუმი და მე-19 საუკუნის თაღლითები, რომლებიც ჯარში გაწვევისგან თავის აღწევის მიზნით გლეხებზე ფულს აკეთებდნენ. დღეს ჩვენი გუნდი პირველამდე წარმოგიდგენთ. ვის სწირავდა თანხას გარდაცვალებამდე რამდენიმე თვით ადრე უკიდურეს სიდუხჭირეში მყოფი ვაჟა-ფშაველა, როგორ საწერ მასალას იყენებდა და რამდენ ჩანახატს ქმნიდა ნაწარმოების სრულყოფამდე. იშვიათი საარქივო მასალა, დოკუმენტები და ხელნაწერები, ვაჟას ცხოვრებისა და შემოქმედების ყველაზე საინტერესო დეტალები, რომელსაც პირველამდე საზოგადო მოღვაწეთა პირადი საარქივო ფონდების საცავის მცველი ესმა მანია გაგვაცნობს. ბავშვთა განვითარებაზე ზრუნვის 20 წელი. ქალები, რომლებიც თელავის რაიონში განსაკუთრებული საჭიროებების მქონე პატარებს და მათ მშობლებს ეხმარებიან. პროექტი თემის ლიდერი ქალები ამჯერად კახეთში მოქმედ ორგანიზაციას გაგაცნობთ. რატომ იმატა მართვის მოწმობის აღების მსურველთა რიცხვმა აგვისტოში? რა იცვლება საგამოცდო წესებში და როდიდან მოუწევთ პოტენციურ მძღოლებს გამოცდის ქალაქის გზებზე ჩაბარება? ნახეთ პირველამდე. და რა თემას ხსნის სამჟავროზე გიორგი მონავარდისაშვილი გვეტყვის ახლა, ჩვენი Facebook გვერდის პოსტის ავტორი. მოგესალმები. მოგესალმები ნინო, მოგესალმებით მაყურებლებო. დღეს დღევანდელი ეთერი ძალიან საინტერესო იქნება, სტუმრად გვეყოლება საზოგადო მოღვაწეთა პირადი ნივთების საცავის მცველი ბატონი ესმა და ის მოგვიყვება ვაჟა-ფშაველას ძალიან საინტერესო და ნაკლებად ცნობილ ცხოვრების დეტალებზე. დღევანდელი პოსტით შეეხება ზოგადად ამ თემის გარშემო ვტრიალებთ და თქვენი აზრი გვაინტერესებს, რომელია თქვენთვის ყველაზე საყვარელი ქართველი პოეტი ან პროზაიკოსი. მადლობა გიორგი. ხო კი, მოდი არ გამოგრჩეს უახლესი უიკენდის თავარი სიახლეები. ქართველი რეჟისორის მიშვანთაძის დოკუმენტურ ფილმ სერბეთში პალიჩის ევროპული ფილმების ფესტივალზე კრიტიკოსთა ჟიურის პრიზი გადასცეს. მოსავალი ასე ქვია ფილმს, რომელიც წარმოდგენილი იყო სექციაში პარალელები და შეხვედრები. ეს არის გამორჩეულად დახვეწილი ნამუშევარი სრულმეტრაჟიანი ფილმის დებიუტანტი ავტორისგან, ასეთი შეფასება მიიღო ქართველი რეჟისორის ფილმმა კინოკრიტიკოსებისა და მწერლებისგან დაკომპლექტებული საერთაშორისო ჟიურისგან. მოსავალი ქართულ-ამერიკული კოპროდუქცია გახლავთ, რომელიც ეროვნული კინოცენტრის მხარდაჭერით შეიქმნა. მისი მსოფლიო პრემიერა იანვარში როტერდამის საერთაშორისო კინოფესტივალზე შედგა. მოვლენები ფილმში კახეთში ვითარდება. მიწათმოქმედების საუკუნოვანი კულტურის მქონე ადამიანები ახლა ვირტუალური მოსავალის კრიპტოვალუტის მოპოვებით არიან შეპყრობილი. საქართველოს ეროვნული კინოცენტრის ოფიციალურ გვერდზე ვკითხულობთ. მოსავალი ჩუმი დაკვირვებაა ადამიანის ლანდშაფტისა და ტექნოლოგიის ურთიერთკავშირზე კრიპტოვალუტის ეპოქაში. ფილმმა სპეციალური ჯილდო მაისში კორეაში ჯონჯუს საერთაშორისო ფილმების ფესტივალზე უკვე მოიპოვა, სადაც დამოუკიდებელი კინორეჟისორების ნამუშევრები მთელი აზიის მასშტაბით იყო წარმოდგენილი. ქართველი მოდელის მარიშა ურუშაძის ფოტოები ბრაზილიურ ჰარპერ ბაზარში გამოქვეყნდა. გამოცემის 2019 წლის ივლისის ნომრის ფოტოსესიისთვის მოდელმა ერთმანეთისგან განსხვავებული რამდენიმე იმიჯი მოირგო. ფოტოები კი მოდურმა ფოტოგრაფმა ეის ამირიმ გადაიღო. 22 წლის მარიამ ურუშაძე სამოდელო სააგენტო ლუკ მოდელს წარმოადგენს. მან უკვე ისეთ ცნობილ ბრენდებთან ითანამშრომლა, როგორებიცაა ჟივენში, ელ მარჯიელა მუგლერი. 2018 წელს ის მილანის მოდის კვირეულისთვის გუჩის ექსკლუზიური მოდელი გახდა და იტალიური მოდის სახლის სარეკლამო ვიდეო რგოლშიც მიიღო მონაწილეობა. 2017 წელს მარიამი ლოს-ანჯელესში მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სამოდელო სააგენტოს ჰოლივუდ მოდელ მენეჯმენტის რჩეული გახდა. აბრეშუმის გალერეაში თემო მაჭარაძის ნამუშევრების გამოფენა გაიხსნა. ის მხატვრის პირველი პერსონალური გამოფენა გახლავთ. მანამდე მას არაერთ მხატვრულ დოკუმენტურ ფილმსა და სერიალზე
ოპერატორად უმუშავია. ტილოსა და მუყაოს აკრილითა და ზეთით შესრულებული 26 ნახატია წარმოდგენილი, მათი უმეტესობა კერძო კოლექციებიდან გამოითხოვეს. გამოფენა აბრეშუმის გალერეაში 5 სექტემბრამდე შეგიძლიათ დაათვალიეროთ. პირველი პერსონალური გამოფენაა და რაღაცით ჩემ თავს ამ გამოფენით ვაიძულებ, რომ შემდეგში უფრო ახალი რაღაცეები დავდო და უფრო მეტი გავაკეთე. მე მუშაობ ახლა როგორც ოპერატორი ფილმებზე, სერიალებზე, რეკლამებზე, რაღაც მსგავს გადაღებებზე და ძალიან მეხმარება მხატვრობა თვითონ გადაღების დროს კომპოზიციის აღქმაში და ძალიან ბევრი რამეში. ძალიან საინტერესო გამოფენაა. ყველას პატიჟებ, ნამდვილად მოვლენ და ისე ამოვნებენ და ვინაიდან ზაფხულია და ცოტა ისეთი სეზონია, ბევრი არის გასული ქალაქიდან, ამიტომ სექტემბრამდე ვაგრძელებთ ამ გამოფენას. თემა ჩემი ბავშვობის მეგობარი არის. ბავშვობიდან იყო ყოველთვის გატაცებული მხატვრობით. ძალიან მომწონს და ძალიან გულშემატკივრობ და მიულოცავ. რიგით მე-15 Fuck Up Nights ტრადიციულად ფაბრიკაში ღია ცის ქვეშ ტერასაზე გაიმართა. ეს არის გლობალური მოძრაობა და ღონისძიებების სერია, სადაც უკვე წარმატებული ადამიანები თავიანთ შთამაგონებელ პროფესიული წარმატებლობის ისტორიებს ყვებიან. წლევანდელი სპიკერები დარია ხოლოდილინა, გიორგი ხერგიანი, ბექა კვარცხავა და ჩემი თანაწამყვანი გიორგი მონავარდისაშვილიც იყო. გამოსვლებმა დამსწრე საზოგადოებას 10 წუთში მოთხრობილი საინტერესო და სახალისო ბიზნეს ისტორიები გაუზიარეს, რომლებსაც მარცხი და იმედგაცრუება მოყვა. მოძრაობა Fuck Up Nights 2012 წელს მექსიკაში დაიწყო და დღეს უკვე მთელი მსოფლიოს მასშტაბით 84 ქვეყანასა და 300-ზე მეტ ქალაქში იმდინარეობს. აქ იმიტომ მოვედი, რომ მგონია, რომ შეცდომები მოსულა, შეცდომები ასწორებს, ყველა უშოვებს შეცდომებს და ძალიან ბუნებრივი არის და ამაზე საუბარი შეიძლება ვინმესთვის იყოს საინტერესო. ეს ღონისძიება ჩემთვის სულ ძალიან დიდ мотивაციას აძლევს, იმიტომ რომ ვხედავ, რომ არც ერთი ადამიანი არ არის იდეალური და მნიშვნელოვანია ჩემთვის. ასეთი გამოსვლები უბრალოდ მეხმარება იმაში, რომ შევადარო ჩემი ცოდნა და რეალობა იმას, თუ რამდენად მეტი ვიცი, ან რამდენად ვეხმარები ადამიანებს, რომ ჩემი ცოდნის გაზიარებით რაღაც შეცვლაში დავეხმარო. ფორმატი მომწონს ყველაზე მეტად რა, Fuck Up Nights-ის, ამ ყველა იმაში კონფერენციაზე და ესეთ სპიჩებზე წარმატებებზე არის ლაპარაკი და ცოტა ტრაბახისკენ მიდის ხოლმე რა, საბოლოო ჯამში ეს რაღაც Steve Jobs-ისეული გამოსვლა მაღალფარდოვანი, ცოტა მოსაწყენი გახდა მე მგონი და Fuck Up Nights-ი არის ხოლმე რა ისეთი ფორმატი, სადაც ძალიან თავისუფლად შეგიძლია პირიქით წარუმატებლობებზე ლაპარაკი. გიორგი, მე მახსოვს, რომ შენ ძალიან ემზადებოდი ამ შეხვედრისთვის და საინტერესოა, თქვა, აი რომელი მარცხი არ ვიცი შენი გამოცდილებიდან აღმოჩნდა ყველაზე სახალისო აუდიტორიისთვის. ბევრ მარცხზე ვისაუბრე სხვა შორის. სახალისო, არ ვიცი, უფრო რაღაც ესე შინაარსობრივი და ღრმა მარცხებზე იყო ლაპარაკი, ძირითადად ბიზნეს გამოცდილებიდან და საერთოდ ფორმატი მომწონს ძალიან ამ კონფერენციის. იმიტომ რომ ყველგან რაღაც ამ ბოლო დროს არის ხოლმე ეს მაღალფარდოვანი ლაპარაკი, რომელიც ტრაბახის რეჟიმში გადადის ხოლმე და შემდეგ Fuck Up Night-ში იმედი მაქვს პირველამდე არ შევა პროდიუსერს ვეთქვი. თუმცა ძალიან საინტერესო იყო აი ამ მარცხების გაზიარება, მოსმენაც კარგი იყო და რა თქმა უნდა ლაპარაკიც. კარგი, იცი რა, ხო, ნაკლებ მარცხს გისურვებ რა თქმა უნდა ცხოვრებაში. ჩვენთან ერთად მგონია რომ ეს ასე არ მოხდება, ამის გარანტია ხო ძალიან ძნელია რომ მოხდეს ყველაფერი შეიძლება დამოკიდებული, მაგრამ ხო, რაღაცა ის მოსაყოლ მაგალითად, მხოლოდ წარმატების მაგალითებად მინდა რომ ვისურვო შენთან თანამშრომლობა. ამერიკელმა პოპ-ვარსკვლავმა ჯენიფერ ლოპესმა 50 წლის იუბილე ოჯახის წევრებთან და მეგობრებთან ერთად მაიამის კუნძულ სტარ აილენდზე გრანდიოზული წვეულებით აღნიშნა. სტუმრები კუნძულზე მდებარე კერძო სახლში მიიღო, რომლის ინტერიერი და ასევე იუბილარის რამდენიმე სართულიანი ტორტი თეთრი და ოქროსფერი ფერებით იყო გაფორმებული. თვითონ ჯეილოს კი ჭყვიალა მეტალის ეფექტის მქონე საგანგებოდ მისთვის შექმნილი ვერსაჩეს კაბა ეცვა. დაბადების დღის მისალოცი სიმღერის გარდა წვეულების ვარსკვლავებმა და ჯენიფერის შვილებმა სხვადასხვა სიმღერა საცეკვაო დარბაზში დამონტაჟებულ სცენაზე შეასრულეს. რამდენიმე სიმღერა თავად იუბილარმა შეასრულა.
50 წლის აღსანიშნავი საიუბილეო საღამო ფოიერვერკების შოუმ დააგვირგვინა. ისევ ფორმაშია. მილანში არსებული მდიდრული სასტუმროს Townhouse Duomo-s სახურავზე გახსნილ ბარში მისულ სტუმრებს რობოტი ბარმენი მოემსახურება. ინოვაციური ტექნოლოგია იტალიის ქალაქში არქიტექტორმა კარლო რატიმ დანერგა. რობოტ ბარმენს ორი მექანიკური ხელის კიდური აქვს, რომელთა დახმარებითაც წამებში ამზადებს ნებისმიერ სასმელს. ის იტალიელი მოცეკვავისა და ქორეოგრაფის მარკო პელეს მოძრაობების მიხედვითაა მოდელირებული და ბარის ჭერზე დაკიდებულ 150-ზე მეტ ბოთლში ჩასხმული სხვადასხვა ალკოჰოლური სასმელის ერთმანეთში არევა, შენჯღრევა, კოქტეილის დამზადება და ჩამოსხმა შეუძლია. ბარის სტუმრები სასმელს ონლაინ აპლიკაციით უკვეთავენ და ინგრედიენტებსაც თვითონ ირჩევენ. სამრეწველო რობოტები მსოფლიოს ცვლიან, მაგრამ ბევრ ადამიანს ჯერ კიდევ არ ქონია მათთან შეხება. ჩვენი მთავარი მოტივაციაა ადამიანებს ტექნოლოგიებთან ურთიერთობების კუთხით ახალი შესაძლებლობები შევთავაზოთ, აცხადებს პროექტის ავტორი. და შეგიძლია ხო უკეთესი მიამბო ინტერნეტიდან, ვიდრე მეგიჩვენე. მათ შორის მეც პირველი ორი ამბავი სწორედ რობოტებზე მოვიტანე. რობოტები, რავი, ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ინდუსტრია არის, მე მგონი, ტექნოლოგიებში. მიუხედავად იმისა, რომ ჭკუით და აზროვნებით ისინი არ გამოირჩევიან ჯერჯერობით, ანუ soft, იმითი რა ქვია, აზროვნებით. მათი მოძრაობის სიზუსტე მუდმივად იხვეწება და ნუ ამის ნათელი მაგალითი არის შენი ბარმენი რობოტიც, რომელზეც ისაუბრე და ნუ სამრეწველო რობოტებიც, რა თქმა უნდა და დისნეიში ახლა ტესტავენ აკრობატ რობოტებს, რომლებმაც კასკადიორების როლი უნდა შეითავსონ ფილმებში და ძალიან კარგი news ამბავი არის, ან რა ვიცი, ცუდი ამბავი არის პრინციპში, იმიტომ რომ დაკარგავენ სამსახურს უკვე ადამიანი კასკადიორები. შეგიძლიათ ეკრანზე ნახოთ, რომ ძალიან ზუსტად ასრულებენ ყველა დაავადებას ეს რობოტები და ალბათ უახლოეს მომავალში ესე ეტაპობრივად დისნეი ჩაანაცვლებს ადამიან კასკადიორებს რობოტებით. აი როგორ ეხლა ხო მიყვები და მაინც არ მგონია შორ კადრებში რომ რობოტი იმეორებს იმ სიზუსტით ადამიანის მოძრაობებს, ხო რა შეიძლება ესე ახტომის აფრენის მომენტში ან გადავარდნის მე როგორც ვიცი უკვე დიდი ხანია ამ კინოინდუსტრია ამას ტესტავს და აი ატარებს ასეთ კვლევებს და რავი უფრო და უფრო იხვეწება ეს კადრი რომელიც იყო ძველი იყო და აი ეს უკვე ახალი არის და ნუ წარმოუდგენელი სიზუსტის და მოძრაობის დემონსტრირებას ახდენენ რობოტები. მეორე ამბავიც რობოტზე არის, ეხლა უკვე გაცილებით უფრო მარტივ რობოტზე მაქვს საუბარი. ეს არის რუთი, რომელიც კომპანია iRobot-მა გააკეთა და ძალიან საინტერესო ნივთი შეიძლება აღმოჩნდეს თქვენი პატარებისთვის. თუ გინდათ, რომ თქვენმა შვილებმა შეისწავლონ პროგრამირება, კოდების წერა, ეს რობოტი არის ძალიან ესეთი კარგი საშუალება, რომ თავისი დაწერილი ძალიან მარტივი კოდები შეამოწმოს უკვე რეალურ ცხოვრებაში, რეალურ რობოტზე. შეგახსენებთ, რომ ძალიან დიდი ტექნოლოგიური გიგანტები ახალისებენ მშობლებს, რომ ბავშვებს ასწავლონ პროგრამირება და კოდის წერა, იმიტომ რომ ნუ ეხლა უკვე ძალიან აქტუალური არის და მომავალ 10 წლებში უკვე წარმოუდგენლად მნიშვნელოვანი იქნება პროგრამისტების როლი ზოგადად ყველა ინდუსტრიაში. გიორგი, მადლობა. რატომ იმატა მართვის მოწვევის აღების მსურველთა რიცხვმა აგვისტოში? რა იცვლება საგამოცდო წესებში და როდიდან მოუწევთ პოტენციურ მძღოლებს გამოცდა ქალაქის ქუჩებში ჩააბარონ?
მართვის მოწყობის მსურველთა აქტიურობას საშემოდგომოდ მოსალოდნელ ცვლილებებს უკავშირებენ, როცა გამოცდის პრაქტიკული ნაწილი ორ ეტაპად გაიყოფა და შემოსაზღვრული გამოსაცდელი მოედნიდან ქალაქის რეალურ სივრცეში გადმოინაცვლებს. ლომიძის რეპორტაჟიდან უკეთ გავიგებთ ახლა ყველაფერს ერთად. თუ ამ ზაფხულს მართვის მოწმობის აღება გაქვთ გადაწყვეტილი, უნდა იცოდეთ, რომ 17 აგვისტოს ჩათვლით ქალაქებში, სადაც გამოცდის ჩაბარებაა შესაძლებელი, ყველა ადგილი დაჯავშნილია. მართვის მოწმობის აღების მსურველთა გაზრდილ რაოდენობას საზოგადოების ნაწილი საგამოცდო სისტემაში მოსალოდნელ ცვლილებებს უკავშირებს. ცვლილება გამოცდის პრაქტიკული ნაწილის ორ ეტაპად გაყოფას გულისხმობს. თუ აქამდე მხოლოდ დახურულ საგამოცდო მოედანზე სპეციალური მანევრების შესრულებით შეგეძლოთ მართვის მოწმობის აღება, უახლოეს მომავალში ამ ეტაპის წარმატებით გავლის შემდეგ ქალაქში გადანაცვლება და 20 კილომეტრიანი მარშრუტის გავლა მოგიწევთ. ქალაქის რეალურ სივრცეში პრაქტიკული გამოცდის დანერგვა ევროკავშირის სტანდარტია. პირი, რომელიც პირველ ეტაპს დახურულ მოედანზე წარმატებით გაივლის, ღია გზებზე გადაინაცვლებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტომ შეიმუშავა საკანონმდებლო პაკეტი, რომლის ფარგლებშიც ხდება ევროდირექტივის შესრულება და შესაბამისად საქართველოს კანონმდებლობის დაკავშირება და დაახლოება ევროკავშირის კანონმდებლობასთან. ამ კანონპროექტის ფარგლებში ხდება მართვის მოწმობის მისაღები პრაქტიკული გამოცდის რეალურ საგზაო სივრცეში გატანა. გარდა ამ ცვლილებისა, კანონპროექტი სხვა სიახლეებსაც ითვალისწინებს. თეორიულ გამოცდაზე გასასვლელად 40 ლარის ნაცვლად 20 ლარს გადაეხდით. მართვის მოწმობის მისაღები თეორიული გამოცდის მოქმედების ვადა 30 დღიდან 1 წლამდე გაიზრდება. ასევე ცვლილებები შეეხება არასრულწლოვანთათვის მართვის უფლების მინიჭების საკითხსაც. დადგენილი მინიმალური ასაკი, რომელიც აქამდე 17 წელი იყო, 18 წლამდე გაიზრდება. როგორც პროექტი მნიშვნელოვანია, მისი რეალურად დანერგვაც იქნება გარკვეული შედეგების მომტანი, მაგრამ თუ ჩვენ გვინდა, რომ რეალურად მიიღოს მართვის მოწმობა ადამიანმა, რომელმაც იცის როგორც საჭის მართვა, ასევე მას აქვს თეორიული ცოდნა, საჭიროა მთლიანად რეფორმირება მართვის მოწმობის გაცემის და პირველ რიგში უნდა გამოიხატებოდეს თეორიული გამოცდის ნაწილში. კანონპროექტმა პარლამენტში უკვე გაიარა 4 საკომიტეტო მოსმენა. წინ კი იურიდიული კომიტეტი და პარლამენტის პლენარული სხდომები არის, შემდეგაც ერთი თვის ვადაში მართვის მოწმობის გამოცდის ახალი მოდელი ამოქმედდება. ხშირად არის ეს შემთხვევა, რომ მართვის მოწმობას იღებენ, იმ კონკრეტულ მონაკვეთზე შეუძლიათ მანევრება, მაგრამ მე ქუჩაში უკვე პრობლემა იქნება, რა მე პირადად მაქვს მაგალითად მართვის მოწმობა აღებული და იმის ვერ მანქანაზე საერთოდ არ მჯდარ ვარ და მგონია რომ დავждდა ეხა ქუჩაში საერთოდ ვერ გავატარებ. კი გადატვირთულია საერთოდ ქალაქი ტრანსპორტით, მაგრამ რაღაცა ეგ საკითხი არ მაწუხებს. თურთულდება ძალიან კარგია pravისაღება, იმიტომ რომ ძალიან არაკომპეტენტურები ზიან საჭესთან. მით უმეტეს ეს ახალგაზრდობა არ ღვევს ძალიან. ძალიან გადატვირთულია მოძრაობა ჩვენ ქალაქში და ამდენად აი აქ კიდე დამატებით რომ რაღაცა ასწავლონ, ხო? ცოტა ძნელი იქნება. ბუნებრივ პირობებში სადაც მოუწევს მოძრაობა, იქ უნდა ისწავლოს და იქ უნდა დაიცვას მოძრაობის წესები. საქართველოს 12 ქალაქში, სადაც მართვის მოწმობის ასაღებად გამოცდის ჩაბარებაა შესაძლებელი, საგამოცდო მარშრუტების შემოდგომაზე გახდება ცნობილი. მხოლოდ 2 ქალაქში, ზუგდიდსა და ფოთში, გზების მასშტაბური სარეაბილიტაციო სამუშაოების მიმდინარეობის გამო პრაქტიკული გამოცდის მეორე ეტაპთან დაკავშირებული ცვლილებები ძალაში მოგვიანებით რეაბილიტაციის დასრულების შემდეგ შევა. დღეს ორშაბათია, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ უქმეებზე შესაძლოა ახალი ფილმებიც ნახეთ უკვე, ან აპირებთ კვირის ბოლოს დაგეგმოთ წინასწარ მორიგი ახალი კინო ნამუშევრის ან თუნდაც ძველის გადახედვა. კინო სიახლეების ლაშა დარდაგანი ტრადიციულად ყოველ ორშაბათს ამ დროს გიამბობთ, რაზე უნდა გაამახვილოთ ყურადღება ფილმის შერჩევის პროცესში. ლაჩა მოგესალმები. მოგესალმები. დღეს კინოსამყაროში თავისი მნიშვნელობით რიგით მესამე კანის და ბერლინის შემდეგ ფესტივალზე ვისაუბრებთ, ვენეციის ფესტივალზე, 76-ე საერთაშორისო ფესტივალზე. წლევანდელი კინოფორუმი, რომელიც თამამად შეიძლება ითქვას, რომ ასეთი ვარსკვლავური ჯერ არასდროს ყოფილა, 28 აგვისტოდან 7 სექტემბრის ჩათვლით გაიმართება. ჟიურის არგენტინელი კინორეჟისორი ლუკრეცია მარტელი უხელმძღვანელებს, ფესტივალს კი ჰიროკუძუ კორეიდას იაპონურ-ფრანგული კოპროდუქცია გახსნის სახელწოდებით ჭეშმარიტება, რომელშიც ეტან ჰოუკი, ჟულიეტ ბინოში და ფრანგული კინოს ცოცხალი ლეგენდა კატრინ დენევი თამაშობენ.
საკონკურსო პროგრამაში 4 ამერიკული ფილმი მონაწილეობს. ერთ-ერთ მათგანზე ჩვენ გადაცემაში საკმაოდ ვრცლად ვისაუბრეთ. ეს არის ჯეიმს გრეის სამეცნიერო ფანტასტიკა გზა ვარსკვლავებისკენ, ბრედ პიტის, ლივ ტაილერის და ტომი ლი ჯონსის მონაწილეობით. აგრეთვე ტოდ ფილიპსის ჯოკერი შეუდარებელი ხოაკინ ფენიქსით ჯოკერის როლში, რომელსაც კინოკრიტიკოსები უკვე ოსკარს უწინასწარმეტყველებენ. ნოა ბაუმბახის დრამა ქორწინების ისტორია სკარლეტ იოჰანსონის და ადამ დრაივერის ბრწყინვალე დუეტით და ჩემი საყვარელი რეჟისორის სტივენ სოდერბერგის ახალი ფილმი სახელწოდებით სამრეცხაო, სადაც ისეთი მეგავარსკვლავები მონაწილეობენ, როგორებიც არიან მერილ სტრიპი, გარი ოლდმანი, ანტონიო ბანდერასი და შერონ სტოუნიც კი. კანადა კინოფორუმზე ატომ ეგოიანის საპატიო სტუმრით იქნება წარმოდგენილი, სადაც დევიდ ტიულისი თამაშობს მთავარ როლს. ოქროს ლომისთვის რომან პოლანსკიც იბრძოლებს ფრანგული ფილმით ოფიცერი და ჯაშუში, რომელშიც ცნობილმა რეჟისორმა საკუთარი მეუღლე ემანუელ სენიე და ჟან დუჟარდენი გადაიღო. ფრანგული კინო აგრეთვე წარმოდგენილი იქნება რობერ გედგიანის გლორია მუნდით და ოლივიე ასაისის ბრაზილიური კოპროდუქციით ბზიკის ქსელი, პენელოპა კრუსითა და გაელ გარსია ბერნალით მთავარ როლში. რაც შეეხება თავად იტალიას, ვენეციის საერთაშორისო კინოფესტივალზე ქვეყანა 4 ნამუშევრით იქნება წარმოდგენილი. რომელთაგან 2 კოპროდუქცია, ესენია ჩირო გუერას ბარბაროსების მოლოდინში, ჯონი დეპის, რობერტ პატისონის, გრეტა სკაგის და მარკ რაილენსის მონაწილეობით, პიეტრო მარსელოს, მარტინ იდენი, ჯეკ ლონდონის ნოველის მიხედვით, სადაც მთავარი გმირის როლში ლუკა მარინელი გვევლინება, აგრეთვე იტალიელი რეჟისორის მარიო მარტონეს დრამა რაიონეს სანიტას მერი და ფრანკო მარესკოს დოკუმენტური ფილმი სახელწოდებით მაფია ის აღარ არის რაც იყო, რომელიც მაყურებელს იტალიური მაფიის დღევანდელობაზე მოუთხრობს. საკონკურსო პროგრამაში აგრეთვე შეხვდებით ჰაიფა ალ-მანსურის დრამას საუდის არაბეთიდან იდეალური კანდიდატი, შვედი რეჟისორის როი ანდერსონის ფილმს უსასრულობის შესახებ, პორტუგალიელი ტიაგო გიდესის სურათს მამული, ჰონკონგურ ანიმაციას ჩერი ლეინის ნომერი 7, ჩილეელი რეჟისორის პაბლო ლარაინის ემას, ისევ და ისევ გაელ გარსია ბერნალით მთავარ როლში და ჩეხი ვაცლავ მარხულის ფილმს შეღებილი ჩიტი, ჰოლივუდის ვეტერანი მსახიობის ჰარვი კეიტელის, უდო კირის, ჯულიან სენცისა და სტელან სკარსგარდის მონაწილეობით. ვინ გახდება ვენეციური ოქროს ლომის წლევანდელი გამარჯვებული? ამას როგორც უკვე გითხარით, 7 სექტემბერს გავიგებთ და რა თქმა უნდა თქვენს შეგატყობინებთ. მანამდე კი შეგახსენებთ, რომ ფესტივალის ჰორიზონტების სექციაში ქართული ფილმის იქნება ნაჩვენები, ეს გახლავთ რეჟისორ დიმიტრი მამულიას სურათი ბოროტმოქმედი, რომელიც ეროვნული კინოცენტრის მხარდამჭერით შეიქმნა. ვილოცავთ რა თქმა უნდა ქართულ რეჟისორს ამ წარმატებას და ახლა კი მოდით ვნახოთ ამერიკულ კინობაზარზე რა ხდება. პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ ჯეიმს კამერონმა ტვიტერის მეშვეობით კიდევ ერთხელ მიულოცა მარველს და ამჯერად უკვე არა მეორე, არამედ პირველი ადგილი. საქმე იმაშია, რომ შურის მაძიებლების დასკვნითმა ნაწილმა სახელწოდებით თამაშის დასასრული ჯეიმს კამერონის ავატარს გადაასწრო და უკვე ოფიციალურად ყველა დროის ყველაზე შემოსავლიან ფილმად იქცა. Box Office ახალი მეფე ხავს, წერს კამერონი საკუთარ ტვიტერზე და ეგრეთ წოდებული ნავის ენაზე ამატებს მე გხედავ შენ მარվել. ამჟამად თამაშის დასასრულის რეკორდი 2 მილიარდ 793 მილიონ ამერიკულ დოლარს შეადგენს, მას სულ რაღაც 4 მილიონით შემორჩება კინოგაქირავების ყოფილი ჩემპიონი ავატარი, საპატიო მესამე ადგილს კი კვლავაც ტიტანიკი ინარჩუნებს, რომელიც ასევე ჯეიმს კამერონის ქმნილებაა. რაც შეეხება გასული კვირის ყველაზე შემოსავლიან ფილმებს, მინდა გითხრათ, რომ პირველობას აქ არავის უთმობს მეფე ლომი, ჯონ ფავროს გაცოცხლებული ანიმაცია, რომლის შემოსავალმაც უკვე მილიარდს მიაღწია. მეორე ადგილზეა კვენტინ ტარანტინოს ერთხელ ჰოლივუდში ლეონარდო დიკაპრიოს და ბრედ პიტის მონაწილეობით, მესამეზე კი ახალი ადამიანი ობობა. და ბოლოს ჩასაფრებული ვეფხვისა და მიმალული დრაკონის, კუზიანი მთის, პის ცხოვრების შემქმნელი, 2 ოსკარის მფლობელი ტაივანელი რეჟისორი ენგლი ფართო აუდიტორიის წინაშე მალე ახალი ფუტურისტული ბლოკბასტერით წარდგება. ეს არის სამეცნიერო ფანტასტიკას სახელწოდებით ტყუპი, რომელიც მაყურებელს მოუხილთებელი ჰენრი ბროგენის ისტორიას მოუთხრობს, ვისაც ყველაზე საშიშ მეტოქესთან, საკუთარ თავთან მოუწევს ბრძოლა. საქმე იმაშია, რომ მრავალწლიანი დევნის მიუხედავად მზაკვარმა მტერმა ვერადავერ დაამარცხა ფილმის მთავარი გმირი, ამიტომაც მის მოსაკლავად მისივე ახალგაზრდა კლონი გაგზავნა.
ძაფსიუჟეტიან სურათში მთავარ როლს უილ სმითი თამაშობს. თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით კი საკუთარი ახალგაზრდა ვერსიის როლშიც თავად გვევლინება. სპეციალური მოწყობილობა, რომელიც მსახიობს სახის კუნთებზე აქვს მიმაგრებული, ზუსტად იმეორებს ყველა მიმიკას და აბსოლუტური სიზუსტით აღბეჭდავს ფირზე მის ემოციას. უილ სმითთან ერთად ფილმში თამაშობენ მერი ელიზაბეთ უინსტიტი და კლაივ ოუენი. ეს არის ჩინურ-ამერიკული კოპროდუქცია, რომლის გადაღებებიც ამერიკის შეერთებული შტატების გარდა კოლუმბიასა და უნგრეთში მიმდინარეობდა. პროექტის პროდიუსერი თვით ჯერი ბრუკჰაიმერია, სცენარის თანაავტორი კი სამეფო კარის თამაშების შემქმნელი დევიდ ბენიოფი. კინოკომპანია Paramount ფილმის მსოფლიო ეკრანებზე გამოშვებას მიმდინარე წლის 11 ოქტომბრისთვის გეგმავს. You were the inspiration for all of this. Why not just make a whole army full of them? Why not? You should be flattered. You should be dead. დღეისთვის სულ ეს იყო. ნახე მეფე ლომი. ჯერ ამინახავს. ესე იგი შენი მილიარდში შენი წილი არ შეგიძლია. ჯერ არ შემიძლია ვაპირებ ამ დღეებში. ხო, მაგათი გამდიდრება არ გაღელოს შენის მე ვიცი უფრო ბავშვობაში დაბრუნება გინდა. ჩემი არ იყოს. მე მაგალითად მივესალმები რომ ერთად წავიდეთ ნაწილი ადამიანების ახლა ვიღაცებმა უკვე ნახეს გუნდში, მაგრამ ჯერ მეფე ლომი ნახოთ და მე გაიცად აღვნიშნოთ ეს ბავშვობაში დაბრუნება, ხო? ახლა მოდით გავიდეთ რეკლამაზე, ვიდრე რეკლამის შემდეგ თქვენ კიდევ არაერთ სანახავსა და სააზროვნოს ნახავთ პირველამდე. პირდაპირ ეთერში მუშაობას ვაგრძელებთ. გადაცემა პირველამდე ფონდი ინტერნიუსთან ერთად აგრძელებს თემის ლიდერ ქალებზე რეპორტაჟების სერიას. ქალები, რომლებიც თელავის რაიონში განსაკუთრებული საჭიროებების მქონე პატარებს და მათ მშობლებს ეხმარებიან, ჩვენი სპეცპროექტის მომდევნო გმირებად იქცნენ. ჟურნალისტი გვანცა ბერუკაშვილი ეწვია კახეთში მომქმედ ორგანიზაციას. გვანცა, მოგესალმები, შენ პირდაპირ ეთერში ხარ, რას გულისხმობ ბავშვთა ზრუნვის ეს პროგრამა რას გულისხმობს, რომ აღვიხსნა ახლა? მოგესალმები ნინო, დღეს ჩვენი სპეციალური რეპორტაჟით მოგიყვებით ქალზე, რომელმაც საქართველოში პირველმა დანერგა ბავშვზე ზრუნვის სერვისები. ქალაქ თელავში მცხოვრებმა ნინო პაატაშვილმა საკუთარ სახლში დაიწყო იდეის განვითარება, რომელიც სერვის პროვაიდერთა ევროპულმა ასოციაციამ ჩვენს რეგიონში საუკეთესო მოდელად აღიარა. ორგანიზაციის მთავარი მიზანი ჯანდაცვა, სოციალური დაცვა და განათლებაა. ბენეფიციართა სიმრავლის გამო ადგილობრივმა თვითმმართველობამ თელავის ერთ-ერთ საბავშვო ბაღში 150 კვადრატული მეტრი და მოგვიანებით სოფელ ნაფარეულის საბავშვო ბაღში გეოგრაფიული ხელმისაწვდომობისთვის ამ ზონის 7 სოფლისთვის 60 კვადრატული მეტრის ფართი გამოუყო. დღეს ბავშვთა განვითარების ცენტრის ფარგლებში თელავის მუნიციპალიტეტში ფუნქციონირებს დღის ცენტრი, ბავშვთა ადრეული განვითარების და მძიმე და ღრმა შეფერხების მქონე ბავშვთა ბინაზე მოვლით უზრუნველყოფის პროგრამა. შემდეგ ორშაბათს მოგიყვებით ქალზე, რომელიც სამეგრელოდან არის, თბილისში სასწავლებლად წამოსული წლების შემდეგ კვლავ მშობლიურ სოფელ თორსაში დაბრუნდა. იქ ადგილობრივი ახალგაზრდებისთვის სხვადასხვა კულტურულ და სოციალურ პროექტებს ახორციელებს. ახლა კი ვნახოთ ჩვენი რეპორტაჟი თელავიდან. თელაველი ნინო პაატაშვილი უკვე 20 წელია ბავშვთა განვითარების სერვისებზე მუშაობს. პროფესიით პედიატრია, თუმცა ამბობს, რომ მოწოდებით ყოველთვის სოციალური მუშაკი იყო. სურდა ეზრუნა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებზე და მათთვის გარემოში ადაპტირების საშუალება მიეცა. სტუდენტობის დროიდან მქონდა ყოველთვის ინტერესი. ვფიქრობდი ამ ბავშვების შესაძლებლობებზე, იმაზე თუ რა იყო საჭირო იმისთვის, რომ ბავშვებისთვის ყოფილიყო ისეთი ხელმისაწვდომი, ის რაც ჩვენთვის არის ხელმისაწვდომი. განვითარების ეტაპების დაყოვნება, აქ არანაირი სხვა დიაგნოზი არ არის. წლების წინ, როდესაც ჯერ კიდევ საკუთარი პროფესიით მუშაობდა, სახლში რამდენიმე კოლეგასთან ერთად ბავშვთა ზრუნვის სერვისების დანერგვა დაიწყო. ბენეფიციართა ნაკადის გაზრდის გამო მოგვიანებით ადგილობრივმა თვითმმართველობამ ნაფარეულის საბავშვო ბაღში 150 კვადრატული მეტრის ფართი გამოუყო.
შენობა გარემოწდა და საჭირო ინვენტარით აღიჭურვა. ბავშვთა განვითარების ცენტრი თელავის მუნიციპალიტეტში ალაზნის გაღმა 7 სოფლის 0-დან 7 წლამდე ასაკის ბავშვებს ემსახურება, რომლებსაც განვითარების შეფერხების ან ამ რისკის მქონე და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების პრობლემების დროულ გამოვლენას და ინტერვენციას გულისხმობს. არ არსებობდა სათანადო მომსახურება, არ არსებობდა უწყებათა შორის კოორდინირებული თანამშრომლობა, რაც უზრუნველყოფდა ამ ბავშვების დროულ გამოვლენას, დროულ გადამისამართებას შესაბამის პროგრამებში. ორგანიზაცია პერიოდულად ადგილობრივ მოსახლეობაში კვლევებს ატარებს, საჭიროების მიხედვით კი პროგრამებს ავითარებს. აქ დღის ცენტრიც მოქმედებს. ბენეფიციარებს საყოფაცხოვრებო და სახელობო პროფესიული უნარჩვევების განვითარებას შეხმარებიან. ძალიან დიდი პოტენციალია თითოეულ მათგანში. საოცარი შესაძლებლობები. თავარია რომ მივცეთ ამ შესაძლებლობებს და ამ პოტენციალის გამოვლენის პირობები უნდა შევქმნათ. ნინო პაატაშვილის ორგანიზაცია, რომელსაც წლების წინ ადგილობრივები სკეპტიკურად უყურებდნენ, დღეს რაიონში დიდი პოპულარობით სარგებლობს. წლის ოთოს აუტიზმის დიაგნოზი 4 წლის ასაკში დაუდგინდა. გამოირჩეოდა ქცევის აშლილობით და მეტყველების უნარობით. უკვე 2 წელია დედას დღის ცენტრში დაყავს. ნინო პაატაშვილის გუნდის დახმარებით ოთოს დღეს საუბარი და გარშემოყოფებთან კონტაქტი შეუძლია. დღეს ცენტრი ოთოსთვის არის ადგილი, სადაც თავს გრძნობს ბედნიერად. როდესაც მიდიხარ და რაღაცა დათრგუნული რო აიცი, ეხლა რაღაცა ეს ქცევა გაურთულდა და ადამიანი გეტყვის რომ ნუ გეშინია, ესეც მოგვარდება. იქედან რაღაცა მოდიხარ დამშვიდებული, ძლიერი ხარ იმით რომ რეალურად შენს უკან ძალიან ბევრი ადამიანი დგას. ძალიან გაგვიჭირდა მშობლებთან თანამშრომლობა. ძალიან უნდობლად უყურებდნენ. და დღეს შემიძლია თქვა რომ თითოეული მშობელი არის ჩვენი პარტნიორი. თუ არ არის მშობელი შენი მოკავშირე, ასე ვთქვა, წინ ვერ წავა საქმე. იმიტომ რომ ფაქტიურად ჩვენი მომსახურება არის მშობლის გაძლიერება. ჩვენი ოჯახიდან გამოსვლის შემდეგ მშობელმა უნდა შესძლოს ის გააგრძელოს. სხვაგვარად მხოლოდ ჩვენი ჩარევა ბევრს არაფერს მოიტანს. 2017 წლიდან ორგანიზაციაში მძიმე და ღრმა შეფერხების მქონე ბავშვთა ბინაზე მოვლის პროგრამაც მოქმედებს. თვეში 8-ჯერ ქცევის თერაპევტები ოჯახებს სტუმრობენ. ბავშვებს საჭიროების მიხედვით ეხმარებიან და მათ განვითარებაზე ზრუნავენ. აქვს მხოლოდ მხედველობა, სმენა, ატოკებს, ხელებს. სხვა უნარები არ აქვს და ჩვენი ვალდებულებაა ის უნარები, რომელიც აქვს, უფრო განუვითაროთ. ვეხმარებით დედას, ბავშვის ჭმევაში, ჩაცმაში, გართობაში, უყვარს ბურთები, უყვარს მოსმენა ზღაპრების. ბევრს მუშაობთ მშობელთან, რომ სწორი დამოკიდებულება ჰქონდეს ბავშვთან. მეც უკითხავდი, მაგრამ რა ვიცი, გაპლანტულად იყურებოდა და ეხლა რა ვიცი, რაც ეთერი მასწავლებლმა ზღაპრების მოყოლა ძალიან შეუყვარდა ზღაპრები. ყველანაირად მეხმარება, კარგად გრძნობს ბავშვი მასთან თავს. ამ ოჯახში უკვე მე-3 წელია, რაც დავდივარ. უკვე იციან ბავშვებმა, რომ 4 საათზე მე უნდა ვიყო მათთან. კარებში მეგებებიან ბავშვები სიხარულით, საერთოდ არ ურთიერთობდნენ არავისთან, იზოლირებულები იყვნენ გარემოსთან, არ ჰქონდათ თვითმოვლის უნარები, არ იცავდნენ ჰიგიენას. ამ თამაშით წარმოვიდა მეტყველება და ვემზადებით უკვე სკოლის უნარებისთვის. თანამოაზრესთან ერთად დაწყებულ ორგანიზაციაში დღეს სპეციალურად გადამზადებული და სერტიფიცირებული 47 ადგილობრივია დასაქმებული. ჩვენს გარშემო არიან ფაქტიურად ერთი ღირებულების ადამიანები. შეიკრიბა ისეთი გუნდი, რომელიც მართლა გუნდია.
წლების განმავლობაში დაგროვილ გამოცდილებას ახლა ყვარლის, ახმეტის, გურჯაანის და სიღნაღის მუნიციპალიტეტებში ადგილობრივებს უზიარებენ, რომ იქაც განვითარდეს და გაიზარდოს ბავშვთა ზრუნვის სერვისები. ჩვენ შეგვიძლია თამამად თქვათ, რომ გვაქვს ჩვენი მოდელი, თელავის მოდელი. საქართველოში მსგავსი მოდელი სხვა არ არის. ჩვენი მოდელი სერვის პროვაიდერთა ევროპულმა ასოციაციამ აღიარა როგორც საუკეთესო მოდელი. ნინო პაატაშვილი და მისი გუნდი ამ ბავშვების თითოეულ წარმატებას გამარჯვება თვლის. ბავშვის განვითარების ცენტრის დამფუძნებელი ახლა ინვესტორების მოძიებას და ახალი, უფრო დიდი შენობის აშენებას გეგმავს, სადაც მეტ პროგრამას დანერგავს და უფრო მეტ ბავშვსაც დაეხმარება. ალბათ დროთა განმავლობაში აქ ვეღარ შევძლებთ ალბათ მუშაობას და დიდი იმედია, რომ კიდევ უფრო გავფართოვდებით. ჩვენი პროექტი თემის ქალებთან დაკავშირებით ფონდ ინტერნიუსთან ერთად გრძელდება. შემდეგ ორშაბათს შემოგთავაზებთ ვანცა კიკალეიშვილზე სპეციალურ რეპორტაჟს, რომელიც სამეგრელოში დაბრუნდა და თემის გასაძლიერებლად მუშაობს. მადლობა ვანცა ბერუკაშვილი მუშაობდა პირდაპირ ეთერში, მადლობ რეპორტაჟისთვის. გიორგი მონევარდისაშვილი კი მე მგონი აპირებს გვიამბოს, როგორ იკვლევენ ასტეროიდებს კოსმოსში. ძალიან საინტერესო კადრები გავრცელდა ინტერნეტში. ეს არის მისია, იაპონური მისია ჰაიაბუსა 2, რომელიც ემსახურება ასტეროიდიდან, ერთ-ერთი ასტეროიდიდან, რომლის სახელიც არის რიუგუ, წამოღებას, სინჯის წამოღებას. კადრები ძალიან საინტერესო იყო, ზოგადად ესეთ მისიებზე არასდროს არ არის ხოლმე პრიორიტეტი ვიზუალური მასალის შეგროვება და ეს მისია იყო გამონაკლისი ამ შემთხვევაში. მასზე დაყენებული აპარატი, რომელმაც გადაიღო ეს ვიდეო, იყო დაფინანსებული სრულიად საჯარო დონაციებით, იმიტომ რომ არასდროს არ არის ხოლმე პრიორიტეტი ვიდეო მასალის გაკეთება, თუმცა ჩემი აზრით ძალიან საინტერესო არის ყოველთვის რაღაცის ვიზუალურად ჩვენება ადამიანებისთვის, მათში ინტერესის გასაღვივებლად. თვითონ მისიას რაც შეეხება 2014 წელს დაიწყო ეს მისია, გაუშვეს ეს საფრენი აპარატი, მოხვდა ორბიტაზე და რამდენიმე წრე დაარტყა ამ ასტეროიდს ხომალდმა და ეს ვიდეოში კარგად ხედავთ, როგორ დაეჯახა და ასტეროიდის შიგნიდან გამოიღო ეს ნიმუში, ანუ ზედაპირიდან კი არა იყო, არამედ ეს პატარა კრატერი გააკეთა და ასტეროიდის შიგნიდან ამოიღეს სინჯი. ძალიან საინტერესო მისია იყო და ძალიან მიხარია, რომ იზრუნა ვიღაცამ, რომ კამერა დაემაგრებინა ამ აპარატზე. გიორგი, მადლობა. ახლა კი დროა მოვლენების შუაგულში დღის ამბებს გავყვეთ TV პირველზე. ოღონდ ეს ზუსტად 12-ზე, ხო? მანამდე 2 წუთი გვაქვს. მაშინ მეორე ამბავსაც მოგიყვებით. მეორე ამბავი შეეხება დრონებს. ზოგადად დრონების როგორც პროდუქტი არის ჩემი აზრით 21 საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე პოტენციურად გავლენიანი, ან ძალიან ბევრი რაღაცის შეცვლა შეუძლია ჩვენს თანამედროვე ცხოვრების წესში. თუმცა ძალიან ბევრი ბარიერები აქვს ზოგადად აი ამ დრონის როგორც პროდუქტის განვითარებას, მაგალითად საკანონმდებლო ბარიერები არის. ძალიან ბევრ ქვეყანაში უარს ეუბნევიან ხოლმე ლიცენზიაზე კომპანიებს, რომელსაც დრონი თუნდაც რაიმე სერვისის გაკეთება. თუმცა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ბარიერი, ტექნიკური ბარიერი ისიც არის, რომ ზოგადად ბატარეა ყოველთვის დიდ ზონასთან არის ხოლმე დაკავშირებული და დრონის შემთხვევაშიც ყოველთვის ეკონომიას აკეთებენ ხოლმე ბატარეის ზონაზე და შესაბამისად ბატარეის სიმძლავრეზე და ეს დატენვა ყოველთვის ძალიან რთული პროცესი არის ხოლმე, იმიტომ რომ დაახლოებით საშუალოდ 20-25 წუთი აქვს საშუალო სტატისტიკურ დრონს ფრენის ხანგრძლივობა. თუმცა ეხლა ვიდეოში თქვენ ხედავთ ახალ ტექნოლოგიას, რომელიც უკაბელოდ ახერხებს დრონის დატენვას. შეგახსენებთ, რომ დრონისთვის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ენერგია მიაქვს აფრენა და დაჯდომას და ეს ტექნოლოგია არ საჭიროებს დრონის დაჯდომას იმისთვის, რომ დაიტენოს. მადლობა გიორგი. დღის ამბები აგრძელებს ვიდაპირ ეთერს ჩვენს არხზე.
ნინო კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ახალ ამბებს გაგაცნობთ მოკლედ ამ დროისთვის. ცოტა ხნის წინ ბათუმში აღმაშენებლის ქუჩაზე მშენებარე კორპუსში ლიფტი მოწყდა, დაშავდა ლიფტში მყოფი 6 ადამიანი, 6-დან 4 საქართველოს მოქალაქეა, 2 კი თურქეთის. თვითმხილველების თქმით, ორ პირს მძიმე გარეგნული დაზიანებები აღენიშნებათ, ამ დროისთვის დაშავებულები რეფერალურ საავადმყოფოში გადახავთ. საცხოვრებელ კორპუსს კომპანია Grand City აშენებს. ფოტომასალას, რომელსაც თქვენ ახლა კადრში ხედავთ, ინტერნეტ გამოცემა ბათუმელები ავრცელებს. მოხდართან დაკავშირებით დამატებით დეტალებს ვრცლავთ პირველ საათზე მოგიყვებით. მესამე დღე თუშეთში მაშველები ავტოავარიის შედეგად დაკარგულ ერთ ადამიანს ეძებენ ადგილზე დილიდან გადაიკეტა ფშაველი აბანო ომალოს საავტომობილო გზახევში გადავარდნილი სატვირთო ავტომობილის ამოსაყვანად ხეობაში მძიმე ტექნიკა შეიყვანეს. 27 ივლისს მომხდარი ავტოავარიის შედეგად 6 ადამიანი დაიღუპა, გადარჩა სატვირთო მანქანაში მყოფი 5 ადამიანი, ერთი ამ დრომდე დაკარგულად ითვლება. 6 დაღუპულს შორის ერთი ოჯახის 3 წევრია, მამა და 2 შვილი. გარდაცვლილებს შორისაა სატვირთო ავტომობილის მძღოლიც. თუშეთში ავტოავარია 27 ივლისს მოხდა, გამოძიების წინასწარი ინფორმაციით მძღოლმა საჭე ვერ დაიმორჩილა და ხევში გადავარდა. ერთ საათში ირაკლი ოქრუაშვილის ადვოკატის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას სააპელაციოში გაასაჩივრებს და პარალელურად წარადგენს ყველა მტკიცებულებას, რომელიც დაცვის მხარეს ოქრუაშვილის უდანაშაულობის დასაბუთების მიზნით აქვს მოპოვებული. უფლებადამცველი ამბობს, რომ ირაკლი ოქრუაშვილის პატიმრობაში დატოვება უსაფუძვლა, რადგან არ არსებობს მიმალვის ან ვინმეზე ზემოქმედების საშიშროება. ადვოკატის პოზიცია, რომ ოქრუაშვილის მიმართ გამოყენებული უნდა იყოს გირაო ან პირადი თავდებობა. კარგად იცის, რომ არ არსებობს არანაირი სამართლებრივი საფუძველი ამ საქმეში, არ არის არანაირი მტკიცებულება და ეს არის სუფთად პოლიტიკური გადაწყვეტილება. ირაკლი ოქრუაშვილი დღეს არის პოლიტიკური პატიმარი და იგი არის ბიძინა ივანიშვილის პირადი შურისძიების და პოლიტიკური რეპრესიების მსხვერპლი. გავასაჩივრებთ, რა თქმა უნდა, ასევე პარალელურ რეჟიმში დააგზავნით წერილებს საერთაშორისო ორგანიზაციებში, სადაც ფაქტების დაყრდნობით წარმოვადგენთ ინფორმაციას 20-21 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით, ასევე რუსთავიორის საქმეზე. თავდაცვის ყოფილი მინისტრი წარდგენილ ბრალდებაში თავს დამნაშავედ არ მიიჩნევს. გამარჯვებული საქართველოს ლიდერის დაკავებას თანაგუნდელები და ოპოზიციის წარმომადგენლები ბიძინა ივანიშვილის მორიგ შურისძიებას და რუსთავიორის საქმეს უკავშირებენ. საქართველოში ეჭვი არავის არ ეპარება, რომ რუსიძე ჩინჩალაძე ურთმელიძის სასამართლო ეს არის ბიძინა ივანიშვილის პირადი სასამართლო. ამიტომ საუბარი იმის თაობაზე არგუმენტები ქონდა თუ არა პროკურატურას, დასაბუთებული იყო თუ არა მოსამართლეს გადაწყვეტილებას, სამწუხაროდ მხოლოდ ღემილის მომგვრელია, იმიტომ რომ ეს სასამართლო მიიღებს ყველა იმ გადაწყვეტილებას, რაც უნდა ბიძინა ივანიშვილს. ივანიშვილს დღეს უნდა შიშით დაიმორჩილოს ეს ქვეყანა და შიშით ამ ქვეყანას ის ვერ დაიმორჩილებს. პოლიტიკურად რო არ იყო გამართლებული, ეს ფაქტია და არ მატებს ქართულ ოცნებას. თქვენ დამაჯერებლობას იმასთან მიმართებაში, რასაც რაშფასებებსაც ის იძლევა 20-21 ივნისის ამბებთან დაკავშირებით. იმ არგუმენტებში მე ვფიქრობ საკმაოდ მოიგოჭლებენ და თუ ამ განცხადებების გამო მაშინ აგვიცნან რა იყო იქ, იმიტომ რომ როგორც თვითონ აცხადებდა ირაკლი, ეს იყო ხანდაზმული უკვე ამბები. ოქრუაშვილის იზოლაცია, რასაკვირველია, ეს იყო ივანიშვილის სურვილი. შესაბამისად, მას ჰქონდა სურვილი გაეჩერებინა ეს ადამიანი და არ წასულიყო სიღრმეებში უფრო რუსთავიორის საქმესთან დაკავშირებით. შესაბამისად, მიუსაჯეს წინასწარი პატიმრობა, ვინაიდან სასამართლო არ არის მხოლოდ და მხოლოდ რასაკვირველია დაფიძნებული კანონის უზენაესობაზე. აქციის ყველა მონაწილეებსაც ინდივიდუალური გარემოებების დასაბუთების გარეშე აღეკვეთა თავისუფლება დაუყოვნებლივ უნდა გათავისუფლდეს. ამის შესახებ Human Rights Watch-ის წარმომადგენელი განცხადებას ავრცელებს. გიორგი გოგია ბოლოდროინდელ დაკავებებს ეხმაურება და განმარტავს, რომ დაუშვებელია სასამართლოების მიერ ზოგადი და აბსტრაქტული არგუმენტები წინასწარი პატიმრობის მისჯა. ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო ცალსახად მიუთითებს, რომ წინასწარი პატიმრობა აღკვეთის ღონისძიების უკიდურესი ზომა და ინდივიდუალური გარემოებებით კარგად უნდა იყოს დასაბუთებული, წერს ორგანიზაციის წარმომადგენელი.
იუსტიციის უმაღლეს საბჭოში უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატების მოსმენა გრძელდება. დღეს გასაუბრებას ორი კანდიდატი გაივლის. მერაბ ლომიძე თბილისის სააპელაციო სასამართლოს ადმინისტრაციულ საქმეთა პალატის უვადოდ დანიშნული მოსამართლე და გენადი მაკარიძე თბილისის საქალაქო სასამართლოს სამოქალაქო საქმეთა კოლეგიის უვადოდ დანიშნული მოსამართლე. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეები ხელისუფლებას წინასწარ შერჩეული ყავს, ფიქრობენ იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრები და პროცესს უნდობლობას უცხადებენ. იუსტიციის უმაღლეს საბჭოში უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატების მოსმენა 17 ივლისს დაიწყო და ამ ეტაპზე საბჭო უკვე 24 კანდიდატს გაესაუბრა. შეგახსენებთ, ცოტა ხნის წინ ბათუმში აღმაშენებლის ქუჩაზე მშენებარე კორპუსში ლიფტი მოწყდა, დაშავდა ლიფტში მყოფი 6 ადამიანი, 6-დან 4 საქართველოს მოქალაქეა, 2 კი თურქეთის თვითმხილველების თქმით ორ პირს მძიმე გარეგნული დაზიანებები აღენიშნებათ. ამ დროისთვის დაშავებულები რეფერალურ საავადმყოფოში გადაყავთ. საცხოვრებელ კორპუსს კომპანია Grand City აშენებს. დამატებით დეტალებს მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით ვრცლად პირველ საათზე მოგიყვებით. ასეთი იყო ახალი ამბები, მოკლედ ამ დროისთვის ვრცლად უფრო მეც პირველ საათზე მოგიყვებით, ახლა კი ეთერს ნინო არაზაშვილს უთმობთ. პირველ საათი შემოგიერთდებით ისევ. მე-20 საუკუნის დასაწყისი ის პერიოდია, როცა საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში თეატრები შენდება და სპექტაკლები იდგმება. ქუთაისში დაბეჭდილი გაზეთი შიკრიკი 1906 წელს ჭიათურაზე წერს, სადაც დრამატული წრე ჩამოყალიბებულა და მაყურებელს ვეღარ აუდის. გასულ დღეებში ჭიათურაში შედგა ადგილობრივი თეატრალურ მოყვარეთა ჯგუფი, რომელიც კვირაობით მართავენ წარმოდგენებს. აქაურ სათეატრო დარბაზში ძლივს თავსდება 250 კაცი და ხალხი იმდენი მოდის, საჭიროა საბჭომ უფრო დიდი დარბაზი დაიქირაოს, ან საკუთარი ააგოს. წერს გაზეთი. ჭიათურის სცენაზე პირველად ავსენტი ცაგარელის მათიკო დაუდგამთ. ვინ ჩვენს რუბრიკას აქტიურად ადევნებს თვალს, უკვე იცის, რომ 19 საუკუნის თბილისში უკვე ლოტო, მეჯლისები, კაფე, რესტორნები, ბაღებში გამართული საღამოები და არაერთი სხვა გასართობი არსებობს. ამ მხრივ დედაქალაქს თურმე არც საქართველოს სხვა ქალაქები ჩამორჩებოდნენ, მაგალითად 1887 წლის ივერია თბილისის ნომერში თელავის ეგრეთ წოდებული გასართობი კლუბების შესახებ წერს. კლუბებში თავშეყრის ადგილები იგულისხმება. რა თქმა უნდა, იმ პერიოდში გასართობი ადგილების ფართო არჩევანის უპირატესობა მამაკაცებს ჰქონდათ და ქალები ამ მხრივ იჩაგრებოდნენ, თუმცა რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, თელაველი ქალები სულაც არ ჩუმდებოდნენ და ხმამაღლა საუბრობდნენ ამის თაობაზე. ნახოთ რა წერს გაზეთი. კაცებს 1000-ნაირი დროს გასატარებელი სახსარი გაქვთ და ჩვენ კი ქალებმა არ ვიცით სადა როგორ მოვიხმაროთ ამოდენა თავისუფალი დროო. ამიტომ გვიჩვენეთ რაიმე გასართობის საქმეო. შეგახსენებთ, ასე საჯაროდ ქალები ჯერ კიდევ 1887 წელს გამოხატავდნენ პრეტენზიას გაზეთში. თელავში სწორედ ამ მოთხოვნების პასუხად ერთ-ერთმა კლუბმა კვირაში ერთი საღამო სპეციალურად ქალებს გამოუყო და ლოტოს თამაშობას ჩაუყარა საფუძველი მანდილოსნებისთვის. ისე რას დააშავებდნენ ნეტა ქალები და კაცები ერთად რო ეთამაშოთ გიორგი. და თანაც რაღაცა სურვილი სამები თუ გინდა ყოველ დღე რა საჭირო იყო ეს ერთი დღის გამოყოფა, მაგრამ აი აქ აღიმაღლეს ქალებმა ხო ერთ-ერთი პირველები აქ აცხადებენ ხმამაღლა რომ ისინი აშკარად ვერ არიან ისეთ გენდერულ ბალანსში როგორცაც ალბათ ისურვებდნენ. ეგრეთ წოდებული სამხედრო ბეგარა, ანუ მოქალაქეების სამხედრო სამსახურში გაწვევის წესი საქართველოში მე-19 საუკუნეშიც მოქმედებდა. ვინაიდან გაწვევა არასურვილისამებრ, არამედ სავალდებულო იყო, შესაბამისად გაწვეულები მაშინაც ფიქრობდნენ თავის დაღწევის გზებზე. ამ საკითხით თურმე ზოგიერთს კარგადაც უსარგებლია, როგორც გაზეთი დროება 1885 წელს წერს, თურმე ყველა კუთხიდან შემოდიოდა საჩივრები თაღლითებზე, რომლებიც უნამუსოდ ატყუებდნენ გლეხებს. ციტატას გთავაზობ საგაზეთო პუბლიკაციიდან. სამხედრო ბეგარის სიაში ჩარიცხულებს აიმედებენ ამოქშლით სიიდამ და ბეგარას აგაცდენთ. უკეთო ამდენსა და ამდენს ფულს გასამრჯელოს მომცემთო. გულწრფელ გლეხებსაც სჯერათ და ეძარცვებიან ამ მატყუარებს. გლეხები წუხდნენ, რომ ყველამ ისედაც კარგად ვიცით, ვინ გვატყუებს და იჯიბავს ფულებს და მათ კვალზე ციულად გაგიყვანთ, თუ გამოძიება დაინტერესდებაო, მაგრამ ამ თაღლითების მომკითხავი არ ჩანდა არავინ. შესაძლოა განგებაც მფარველობდნენ მათ.
თქვენ კი მიმიხვდებით ალბათ რატომაც. მადლობა ეროვნულ ბიბლიოთეკას, რომელმაც პროექტი ციფრული მატიანეს ფარგლებს შესწრი ხელსაყრელი გახადა ჩემთვის, თველი გაზეთების დისტანციურად წაკითხვა და მიმოხილვა. მინანქრის ახალი სამკაულების შესახებ გვინდა ახლა დღეს გიამბოთ და რაც თავი ისინი წარმოგიდგინოთ. ცნობილმა მემინანქრემ სოფი ეცადაშვილმა, რომელიც არაერთი საერთაშორისო ღონისძიების მონაწილე და გამარჯვებული გახლავთ, სამკაულების ეს კოლექცია ლიტვაში საქართველოს ყოფილ ელჩს ხათუნა სალუქვაძეს მიუძღვნა. საუბარი ელჩზე, რომლის სახელს ჩვენი ქვეყნის ცნობადობის გაზრდის მიზნით ლიეტუვაში არაერთი ღონისძიება უკავშირდება და რომლის დიდი ძალისხმევის შედეგად საქართველოდ მოიხსენიებენ და არა გრუზიად. ყოფილი ელჩი ლიეტუვაში ხათუნა სალუქვაძე, მხატვარ მემინანქრე დიზაინერ სოფი ეცადაშვილთან ერთად მოვიწვიეთ დღეს სტუდიაში. მადლობას გიხდით მობრძანებისთვის, გადმოვინაცვლებ ამ რაღაც ღაპრულ სამყაროში, სადაც ეხლა მაყურებელს მინდა რომ ავუხსნა, რომ ეს არის ყველაფერი გადაწყვეტილი, რასაც თქვენ ხედავთ და თუ აქვს საშუალება ვაჩვენოთ ახლოდან, ტიხრული მინანქრის ტექნიკით. აქ არის წარმოდგენილი როგორც სამკაული, ასევე სხვადასხვა ავეჯის ინვენტარი, მაგალითად, ეს სარწეველა თუ საქანელა სკამზე ვარ გაგიჟებული. და ლურჯი სუფრა მახსენებს, რომ სოფო ეცადაშვილი არის ერთ-ერთი პირველი მემინანქრე, ვინც ლურჯი სუფრა გადმოიტანა ტიხრულ მინანქარში, ხო? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით. ახლა ამის დემონსტრირება კარგია, რა თქმა უნდა, რომ შევეცადოთ რაღაცა მოვირგოთ, იმიტომ რომ მაგალითად ახლა ეს ნივთი დევს მაგიდაზე და არ ვიცი რამდენად ჩანს, რომ ეს არ არის ბროში, არამედ ეს არის ბეჭედი და დაახლოებით აი ასე გამოიყურება ხელზე და აი ამ რომანტიკულ ქალს რაღაცნაირად თქვენ თვითონაც ემსგავსებით ისეთ გრძელთმიანს და ძალიან ლამას. არის გამოკვეთილი ქარვა. როცა ლიეტუვაზე ვსაუბრობ დღეს, ალბათ ამით უნდა დავიწყოთ, ხო? ეს ქარვა ლიეტუვია. დიახ. ეს არის იმ გამოფენების შედეგი, ძალიან ბევრი მეგობარი გავიჩინა ლიეტუვაში გამოფენების შედეგად, ძალიან ბევრი ადამიანი ჩუქნის და აქედან გამომდინარე ეს ნამუშევრები, ასე ვთქვათ, მათი ლიეტუვური ქარვა და ქართული ტიხრული მინანქარი სინთეზში ძალიან ლამაზი გამოვიდა. არის ბროშები. დიახ. და არის ამ ინვენტარზე ცალკე მინდა რომ კიდევ მე ვისაუბროთ, იმიტომ რომ მე ვიცი რომ ამ ნივთებს რომლითაც მეც ძალიან მაგრად გავერთე რეკლამის დროს ვიცი რომ კინაღამ შეეწირა ერთ-ერთი გამოფენა, ხო? რა იყო ეს? ეს ერთ-ერთ საბაჟოზე გამოფენის ჩატარებამდე მოგთხოვეს ამ ნამუშევრების ჩვენება და თვითონვე ისე აღფრთოვანდნენ და ისე გაერთნენ თამაში ამ ყველაფრის დაუძახეს მერე და აჩვენებდნენ ერთმანეთს დაგვაგვიანდა თვითფრინავზე და დაგვჭა ეს ნამუშევრები საბაჟოზე ისე რომ მებაჟეები გაერთნენ ამ ნამუშევრებს ახლა აი ამ ტორშერს მაგალითად ხო აი არ ვიცი თან ის მარჯნები კიდია თქვენ მარჯნის სერიაზეც კი მუშაობთ მარჯნის სერიაზ კი მე ეს ნამუშევრებს სერიებად კოლექციებად ვაკეთებ მარჯნის სერია მქონდა და ვიყენებ აქტიურად ეს პატეფონი სპეციალურად გამოყოფილ პატარა ეს სპეციალურად რაღაცა ძველ ქართული კუთხე მინდოდა რომ შექმნილიყო ეს ნამუშევრები სხვათა შორის ლიეტუვაში მენა ნიშა არის ესეთი საგამოფენო დარბაზი იქ ტარდება ყოველ 2 წელიწადში ერთხელ ბიენალე და ამ ბიენალეზე იყო წარდგენილი ეს ქართული კუთხე და ნამუშევრებმა აიღო პრიზი სპეციალურად ხათუნა სალუქვაძე მოვიწვიეთ ჩვენ საქართველოს ელჩი ყოფილი ელჩი ლიეტუვაში პირველ რიგში მე მინდა როგორც რიგითი ქართველი ახლა გადაგიხადოთ მადლობა იმისთვის რომ ქვეყანაში სადაც თქვენ ასრულებდით მისიას აღარ მოგვიხსენიებენ გრუზიათ, არამედ ჩვენ ვართ მათთვის საქართველო, ამიტომაც ჩვენც მათ დიდი პატივით ვიხსენიებთ ლიეტუვათი. მე ვიცი რომ ამას წლები დაჭირდა და ძალიან დიდი ძალისხმევა თქვენი მხრიდან, მაგრამ მე დღეს მინდა თქვენ მოგიწვიეთ არა იმიტომ რომ დამიკავშირდა ხელოვანი ჩემთვის ძალიან საპატივსაცემო მემინანქრე მხატვარი
სოფი ეცადაშვილი, რომელსაც მითხრა რომ გააკეთა ახალი სამკაულების კოლექცია და მოგიძღვათ თქვენ. ეხლა ცოტა რაღაცა პათეტიკურად ჟღერს ეს, მაგრამ თქვენ მოგიწვიეთ, იმიტომ რომ მე თვითონ როგორც მედიის წარმომადგენელი ძალიან ხშირად გამიშუქებია ღონისძიება ქართველების მონაწილეობით ლიეტუვაში. მე ვფიქრობ, რომ თქვენი როგორც ელჩის მთავარი მისია ეს ცნობადობის ამაღლება ჩვენი ქვეყნის. თქვენ ეს მოახერხეთ ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულად, რაც კი გამიგია მე და ამიტომ მიიღეთ ჩემგან პირადი პატივისცემა და თანაც ძალიან დიდი. და მაინც, აი რა ღონისძიებები იყო, მოდით გავიხსენოთ. დიდი მადლობა მოწვევისათვის. ძალიან მოხარული ვარ, რომ მომეცა საშუალება ვისაუბრო დღეს თქვენთან ერთად ვიყო სტუდიაში და ქალბატონი სოფო ეცადაშვილის ერთ-ერთი გამორჩეული ქართული მემინანქრის შემოქმედების შესახებ, რომელმაც კონკრეტულად პირადად ძალიან შეუწყო ხელი ჩვენი ქვეყნის პოზიტიური იმიჯის ამაღლებას ლიეტუვის რესპუბლიკაში ჩემი იქ-ელჩად მუშაობის პერიოდში და ვიტყოდი, რომ ეს არის კულტურული დიპლომატიის ნამდვილი ნიმუში პირდაპირი გაგებით, როდესაც საქართველოს უძველესი, მრავალფეროვანი, მრავალსაუკუნოვანი კულტურის და ტრადიციების წარმოჩენა ხდება ქვეყანაში, სადაც და მას უჩდება, ხელოვნებას უჩდება უამრავი დაინტერესებული და შეყვარებული ადამიანი. სწორედ ასე მოხდა ლიეტუვაში. ჩვენი თანამშრომლობა ქალბატონ სოფოსთან დაიწყო ტექნიკური მინანქრის საერთაშორისო ბიენალეს ფარგლებში, ხოლო მას შემდეგ ის იმყოფებოდა რამდენიმე სხვადასხვა გამოფენაზე, მათ შორის ლიეტუვის მხატვართა კავშირის მოწვევით ძალიან განსაკუთრებულ გამოფენაზე, სადაც ის ასევე მეორე ქართველ მემინანქრე ქალბატონი ახიზანიშვილთან ერთად იყო წარმოდგენილი. მან თავისი ეს არაჩვეულებრივი კოლექცია მინიატურები წარმოადგინა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის 25 წლის თავზე, როდესაც ლიეტუვის მთავარ საპარლამენტო რესპუბლიკაში გაიმართა ეს მიღება. აქედან გამომდინარე, მე ისევ ქალბატონის სოფოს შემოქმედება რომ შევაფასოთ, ვიტყოდი, რომ ის ძალიან აღიარებულია და ძალიან დაფასებულია უცხოეთში, არა მარტო ლიეტუვაში, არამედ მე ვიცი, რომ ასევე სხვა ქვეყნებში, ევროპის ქვეყნებში, ასევე როგორც ვიცი, სულ ახლახანს ამერიკის შეერთებულ შტატებში იმყოფებოდა და იქაც ძალიან დიდი დაფასება მოიპოვა. და ძალიან მოხარული ვარ, რომ ეს ხდებოდა ჩემი ელჩობის პერიოდში ლიეტუვაში და 6 წლის მანძილზე თითქმის, როცა მე ვიყავი ელჩი. მინდა გითხრათ, ნინო, რომ კულტურული დიპლომატია, რომელიც საკვირველია პირველ რიგში ითვალისწინებს ჩვენი ქვეყნის უნიკალური და უმდიდრესი კულტურის წარმოჩენას, არის აბსოლუტურად უნიშნულოვანესი ნაწილი დიპლომატიაში და სწორედ მისი მეშვეობითაც ხდება ჩვენი ქვეყნის საგარეო პოლიტიკის სტრატეგიული მიზნების მიღწევა. იქნება ეს ისეთი დარგის წარმოჩენა, როგორიც არის ქართული ტექნიკური მინანქრის ისტორია და ტრადიციები, თუ იქნება ეს ჩვენი ძალიან დიდარი მუსიკალური ტრადიცია, ცეკვა, სიმღერა, პოლიფონია, რომელიც როგორც ვიცით იუნესკოს მიერ არის შეფასებული როგორც არამატერიალური მემკვიდრეობა მსოფლიოსი. თუ იქნება ეს კულინარიული დიპლომატია, ვიტყოდი ასეც, იმიტომ რომ ძალიან დიდი და ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს კულინარიულ დიპლომატიას. ახლა სწორედ სურათზე ვხედავ, რომ გოზინაყით ხელში. ჩვენ გადავწყვით გადაცემასაც ერთ-ერთ ლიეტუვურ სატელევიზიო არხზე, სადაც თქვენ მიგიწვიეს, როგორც რომ გესწავლებინათ მათთვის გოზინაყის მომზადების წესი. ფელამუშს თავი გადაცემა იყო ეთყებოდა ძალიან კარგი. სოფო, აი იცი რა, ძალიან თამამი განაცხადია, რომ შენ ახალ სამკაულების ახალ კოლექციას უძღვნი ელჩს, რომელმაც ბევრჯერ წაგიყვანა, ვთქვათ, ლიეტუვაში ბევრ სხვა კულტურულ ღონისძიებებში ყავი ჩართული, წარმოადგენი საქართველოს, მაგრამ უკვე ქალბატონმა ხათუნამაც ახსენა, რომ შენ ესპანეთშიც გიწევენ, ამერიკის შეერთებულ შტატებშიც, იტალიაშიც, არ მინდა ხა გამომჩეს კიდე ქვეყნები. მაყურებელმა მინდა იცოდეს, რომ სოფო არის ცნობილი მემინანქრეთა სკოლის გალერეა ორნამენტის პირველი ნაკადის წარმომადგენელი, რომელიც წლების განმავლობაში მე პედაგოგადაც მუშაობდა ამ გალერეაში. დღეს აქვს საკუთარი გალერეა და უფრო ფართოდ წარმოაჩენს თავის ნამუშევრებს. რატომ ლიეტუვას და რატომ ქალბატონ ხათუნას? მე აგიხსნით, გარდა იმისა, რომ ეს გამოფენები იყო და ამ გამოფენებზე ძალიან დიდი ინტერესი იყო ქართული ტექნიკური მინანქრის მიმართ გამოჩენილი. ლიეტუვაში ტარდება 2 წელიწადში ერთხელ ბიენალე. ამ ბიენალეზე
ყოველ ბიენალეზე არის წარმოდგენილი ქართული ტექნოლოგიური მინანქარი. გარდა ამისა, არა მარტო ხათუნას მიერ ორგანიზებულ გამოფენებში მე ასევე მიწვეული ვიყავი რამოდენიმე ქვეყანაში, ისე ლიეტოვის რამოდენიმე ქვეყანაში გამოფენებით და სადაც არ მივედი. აი რამდენი ადამიანიც არ მოვიდა ჩემთან. ყველა ამბობდა საქართველო, ქალბატონი ხათუნა სალუქვაძე. ყველგან აბსოლუტურად თითოეული ადამიანი, მე არ ვიცი, ეს არის დამსახურება ქალბატონი ხათუნაზე, იმიტომ რომ თითოეული ადამიანი იცნობს ჩვენს ელჩს. ეს ძალიან იშვიათია. ძალიან ბევრ ქვეყანაში მქონია გამოფენა, მაგრამ ჩვენს ელჩს ესე კონკრეტულად სრულიად ჩვეულებრივი ადამიანები იცნობდნენ, ესეთი რამე არსად არ შემხვეტრია. გარდა ამისა, აბსოლუტურად ის დიდი სიყვარული, ის პატივისცემა, ის მიზანდასახულობა, ის წარმოჩენა საქართველოში, ეს მე დავინახე ლიეტოვაში. აბსოლუტურად თითოეულ ნაბიჯზე მე ვგრძნობ იმ დამსახურებას, რასაც ქართველი საქართველოს სახელის წარმოჩენა ქვია და ეს არის ქალბატონი ხათუნა. როცა ქართველ დიპლომატზე ასე საუბრობთ თქვენ, მაგრამ ჩვენ რა ვნახეთ ამ წლების განმავლობაში ხა ურდროშოვანი პერფორმანსი მახსენდება, ყველაზე ისეთი შთამბეჭდავი და მასიური, რომელიც მიეძღვნა საქართველოს დამოუკიდებლობას, ეს იყო 26 მაისი შაშანი. მართალი ბრძანდებით. და იცით რა, აი როგორ ხდება ასეთი ტიპის ღონისძიებების ორგანიზება, ასეთი მასშტაბური, ასეთი მსხვილი? ალბათ დეტალები შორს წაგვიყვანდა, მაგრამ რომ განვაზოგადოთ, მართლაც ძალიან ბევრი ღონისძიება იყო ესეთი, სადაც საქართველოს ძალიან მაღალ დონეზე და მაღალი პროფილით იყო წარმოჩენილი. ერთ-ერთი მაგალითია ის, როდესაც ვილნიუსის მთავარ მოედანზე გაიშალა საქართველოს გიგანტური დროშა, რომელიც გარშემორტყმული იყო გულის ფორმით ლიეტოვის დროშით, ანუ საქართველოს-ლიეტოვის გულში, სადაც მონაწილეობდნენ როგორც ლიეტოველი ბავშვები, ისე უმაღლესი ხელისუფლების ყველა წარმომადგენელი. ვიტყოდი, რომ ეს ყველაფერი, გარდა ამისა, ბევრი მაგალითი კეთდებოდა დიდი ადამიანური ძალისხმევის ხარჯზე, საელჩოს წარმომადგენლებისა, ისევე როგორც საქართველოს ნამდვილი მეგობრებისა, რომელიც ლიეტოვაში ბევრი არიან. აქედან გამომდინარე, ალბათ ძალიან კარგია, როდესაც გვაქვს ჩვენს ქვეყანას გააჩნია ბევრი სტრატეგია, მათ შორის თუ როგორ იქნას საქართველო უფრო მეტად წარმოჩენილი, როგორ იქნას გაზრდილი ტურისტული პოტენციალი, როგორ მოხდეს საქართველოს უკეთესი პოზიციონირება, რომ მეტმა ადამიანმა გაიგოს მსოფლიოში მის შესახებ. მაგრამ ამასთან ერთად ასევე საჭიროა უფრო მეტი პრაქტიკული განხორციელება, უფრო მეტი ასე თქვი სტრატეგიული მიდგომა იგივე საელჩოებისათვის და საელჩოებში, რომ მათი აღჭურვა როგორც ადამიანური, ასევე გარკვეულწილად ფინანსური რესურსით და ერთიანი მიდგომის ჩამოყალიბება, თუ როგორ ვთქვათ მაგალითისათვის დავასახელოთ, როგორ უკეთესად წარმოვაჩინოთ ქართული ღვინო, რომელსაც როგორ მოვახდინოთ საქართველოს როგორც ღვინის სამშობლოს სტატუსის პოზიციონირება. გაქვს ამ თემაზე კონკრეტული იდეები? კი, ჩემი ელჩობის პერიოდში ძალოვნებურად წამოიწია და გამოიკეთა ამ იდეებმა, როდესაც თვითონ ამ განხორციელების პროცესში ბევრ სიძნელესთან მქონდა შეხება და ვცდილობდით ყველანაირი ფორმით და ყველანაირი გზით მის გადაწყვეტას, როდესაც ხშირად მიხდებოდა მე როგორც ელჩს ისეთი რაღაცების გაკეთება ჩემი საკუთარი ხელით, რომელსაც ალბათ ელჩი საერთოდ ზოგადად არ უნდა აკეთებდეს, მათ შორის იყო არ ვიცი, შეიძლება პოსტერების და გრაფიკული ნამუშევრებისაც კი საკუთარი ხელით გაკეთება და როდესაც ჩემს საქმიანობას ვაჯამებდი, აი ფოტოებზე ჩანს, ხშირად აღმოვაჩინე, რომ ძალიან ბევრი არაკონვენციური საქმიანობა მიკეთები არის, ისეთი როგორც არის კიდევ როგორც ერთხელ აღნიშნეთ გოზინაყის კეთება თუ ფელამუშის თუ ხინკის, ასევე ცეკვა და სიმღერა, რომელიც განსაკუთრებულ ტალანტს ნამდვილად არ ვფლობთ. თელს ოფიოს მოუწოდებთ წელს ისე როგორც არასდროს, რომ გაატარონ საკუთარი ზაფხული საქართველოში. თქვენ როგორ გეხმარებათ თქვენი კონტაქტები, ის ღონისძიებები, რომელთაც ასე აქტიურად ვდებოდით ჩვენი ქვეყნის ცნობადობის გაზრდას ლიეტოვაში. დღეს რას გწერენ, ან თქვენ როგორ მოუწოდებთ თქვენს მეგობრებს? ნამდვილად კონკრეტულად ლიეტოვისათვის გამოვიდა, რომ სწორედ ამ პერიოდში სოციალურ ქსელში გავრცელდა მიმართვა, მათ შორის ჩემი მიმართვა ლიეტოველი მეგობრებისათვის, რათა ისინი უფრო მეტად ესტუმრონ საქართველოს, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ლიეტოვიდან ვიზიტორების რიცხვი ყოველ წელიწადს თითქმის 25%-ით იზრდებოდა გასული წლების განმავლობაში და ამას მოყვა ძალიან აქტიური გამოხმაურება, ქალბატონმა სოფომაც ნახა, ალბათ და ბევრი ლიეტოველი, ასე ვთქვათ, დებს პირდაპირ
აღთქმას, რომ აუცილებლად ეწევა და ისინი უკვე ჩამოდიან ამ ზაფხულს და მიმდინარე მომავალ პერიოდში საქართველოს და არაერთხელ, რაც მთავარია, ისინი ჩამოდიან, მიდიან და ისევ უკან ბრუნდებიან. ძალიან სასიამოვნოა, განსაკუთრებით ალბათ თქვენც, როცა იაზრებთ, რომ ეს უდიდესი დამსახურება ამ პროცესებისა თქვენზეა. როგორი ქალი იყო ახლა ჩვენს წინაშე, ხო? როგორი დარწმუნებული, ყვება თავის საქმიანობაზე. თქვენი სამკაულებიც, რომელიც მას მიეძღვნა, ასეთ თავამი ქალებისთვისაა? დიახ, ეს ისეა სპეციალურად გათვლილი, ეს არის აუცილებლად თამამი, მიზანდასახული, ზოგჯერ ცივი, მიუყარებელი, მაგრამ ამავდროულად ძალიან ქალური. თითოეული ხაზი არის არასწორხაზოვანი, არამედ ძალიან დინამიური და ეს სპეციალურად ზუსტად ესეა გათვლილი. ერთდროულად არის ძლიერი, მაგრამ ამავდროულად ძალიან ქალური. ეს არის ქალბატონი ხათუნა სალუქვაძე. უღბესი მადლობა, თუ შეიძლება უბრალოდ ერთ განმარტებას დავამატებ, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის უდიდესი პატივი და პრივილეგია ალბათ თუ შემოქმედი ასე თulis რომ ასახული ვიყო გარკვეულწილად ვიზუალურად მის შემოქმედებაში მე მაინც ვთვლი რომ ეს არის პროდუქტი ლიტვას და საქართველოს შორის სიყვარულის აი იმ ურთიერთობის იმ თანამშრომლობისა რომელიც ქალბატონმა სოფომ გამოსცადა და მიიღო ლიტვაში ძალიან დიდი მადლობა სოფი ეცადაშვილს და ხათუნა სალუქვაძეს იმისთვის რომ მიბრძანდით დღეს ჩვენთან გაგვახსენებთ ჩვენი მეგობრების შესახებ ლიტვადან რომელთაც ვუხოთ ველით ამ ზაფხულს და არა მარტო ამ ზაფხულს რა თქმა უნდა საქართველოში მადლობთ ახლა გავიდეთ რეკლამაზე ვიდრე თქვენთვის აქამდე უცნობი დეტალები გახდება ცნობილი ჩვენს არხზე ველით ვაჟა-ფშაველას პირადი ნივთების მცველს დარჩი ჩვენთან პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ. რატომ არ იყო მისაღები ვაჟა-ფშაველა ქართული ელიტისთვის? ჩოხაში გამოწყობილი გენიოსი უჩვეულო ლექსიკითა და კიდევ უფრო უცნაური იდეებით. ვის წირავდა თანხას უკიდურეს სიდუხჭირეში მყოფი მწერალი, რომელსაც ქაღალდის ფურცლებისთვისაც კი არ ყოფნიდა ფული, რომ ჩვენთვის კიდევ უფრო დიდი ლიტერატურული მემკვიდრეობა დაეტოვებინა. იშვიათი საარქივო მასალა, დოკუმენტები და ხელნაწერები ვაჟა-ფშაველას ცხოვრებისა და შემოქმედების ყველაზე საინტერესო დეტალები, რომელიც აქამდე ვეჭვობ არც იცოდით და არც გქონდათ გააზრებული. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მეცნიერ თანამშრომელი, საზოგადო მოღვაწეთა პირადი საარქივო ფონდების საცავის მცველი ესმა მანია შემოგვიერთდა სტუდიაში. ესმა მოგესალმებით, მადლობა რომ ჩემი თხოვნით სპეციალურად ჩვენი გადაცემისთვის მოემზადეთ დღეს და მოხვედით იმის ცაცნობებლად, რაც შესაძლოა უმეტესობა ჩვენგანმა არ იცის. თქვენ იცავთ ვაჟა-ფშაველას პირად ნივთებს. რას მოიცავს მისი პირადი არქივი? მოგესალმებით, დიდი მადლობა ნინო, დიდი მადლობა ამ თემით დაინტერესებისთვის. ჩვენ წინასწარ საუბარში თქვენ ახსენეთ, რომ მე სეზონს ვერ დავამთავრებდი ვაჟა-ფშაველას ამ თარიღის აღნიშვნის გარეშეო. დიდი მადლობა ამ დამოკიდებულებისთვის. დღეს ალბათ ძალიან გაუკვირდებოდა თვითონ ვაჟა-ფშაველას ეს ასეთი დამოკიდებულება. ჩვენ ვიცავთ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში, ვიცავთ მის პირად არქივს. მის ავტოგრაფებს, ლექსებს, პოემებს, პირად წერილებს და რასაკვირველია პირად დოკუმენტებს. ყველაზე მგრძნობიარე ამ ეტაპისათვის არის მისი ჯანმრთელობის საბუთები. როგორც ჩანს, 40 დღის განმავლობაში იმყოფებოდა ის ლაზარეთში, წმინდა ნინოს ლაზარეთში, რომელიც დღეს უნივერსიტეტის პირველ კორპუსში, რომელშიც დღეს უნივერსიტეტის პირველი კორპუსი მდებარეობს, განლაგებულია და იწყება 16 ივნისიდან და ბოლო ჩანაწერი სრულდება 27 ივლისს. ჩვენ კადრში ვხედავთ, გუშინ იყო ვაჟის გარდაცვალების დღე. აი, რას წერდნენ ექიმები მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ? რა ცნობებს ინახავს თქვენი არქივი? აი, სწორედ ახლა ვხედავთ ჩვენ ეკრანზე მის ტემპერატურის ცხრილს, მის სუნთქვას, მის პულს, დღეში სამჯერ და მთელ მის დანიშნულებას. როგორ იყო გამოწერილი მისთვის დღეში სამჯერ, დილას, შუა დღეს, საღამოს ტემპერატურის გასინჯვა, პულსის გასინჯვა. სწორედ ეს სათნოების დები რომლებიც უმწეო ვაჟა-ფშაველას, სიკვდილის პირას მისულ ვაჟა-ფშაველას უვლიდნენ, მათი ხელით არის შესრულებული ეს ჩანაწერები. არის დეტალურად აღწერილი რა დანიშნულებას
უკეთებდნენ და რა ქონდა გამოწერილი ამ ადამიანს. სხვათა შორის ვაჟა-ფშაველა თავისი ოჯახის წევრებისა და ახლობლების გარეშე სრულიად უმწეოდ გარდაიცვალა. დღეს, როდესაც მის სიმაღლეს ვერაფერი დაჩრდილავს, არა მხოლოდ ქართულ საზოგადოებაში, ქართული გადასახედით, არამედ მსოფლიო გადასახედით, დღესაც კი რთულია ჩვენთვის მიღება იმ პორტრეტისა, რომელსაც მისი თანამედროვენი ხატავდნენ. ეს იყო ადამიანი დაკონკილ ჩოხაში გამოწყობილი, თითებ ფრჩხილებში ტალახის გამოგლესი ესილი ტალახით, რომელიც მუდამ თან დაატარებდა თავის ბოხჩაში თურმე ღორის ქონით გაპოხილ პურის ნატეხს, ყველი სუნი ასდიოდაო, მაგრამ თავის სარედაქციოდ გამზადებულ წერილებში და ლექსებში თან ერთად სულთან დაატარებდა თურმე ლესინგის ლაოკოონს. ძალიან მოხერხულია დღეს ამ საკითხებზე მსჯელობა, ჩვენ რაღაცნაირად თვალს ვარიდებთ, თვალს ვუხვევთ, მაგრამ ამ თემაზე რატომ არ ლაპარაკობდა ადრე საზოგადოება და დღეს რატომაც განსაკუთრებული ყურადღების კონცენტრირებას თხოვ მაყურებელს, იმიტომ რომ ჩვენ ვსაუბრობთ ადამიანზე, რომლითაც ვამაყობთ და რომლის ცხოვრების შესახებ თითქოს ყველაფერი ვიცით. მაგრამ მისი პირადი ნივთები გაცილებით უფრო მეც მეტყველებენ და თქვენ ახლა გაიგებთ. მაგალითად, თქვენ თქვით, რომ ბოხჩაში ის დაატარებდა და ამულესილ პურს, ხო? რამდენად იგრძნობოდა, არ ვიცი, თქვათ, აი ეს მის ხელნაწერებში, არ ვიცი, აი როგორი ტიპის ხელნაწერები შემოგრჩათ, ესეთი გაპრიალებული და გაშვანშვალებული ფურცლები რომ არ იქნება სიძველის გამო გასაგებია, მაგრამ აი როგორ წერდა, არ ვიცი, როგორ შლიდა, როგორ ხევდა, რამდენად ახასიათებდა, როგორ შეიძლება დავახასიათოთ ამის მიხედვით, ვაჟა-ფშაველა? დიახ. ზოგადად ხელნაწერი ძალიან ახასიათებს ადამიანს. გრაფოლოგიური მონაცემი ადამიანის არაპირდაპირი პორტრეტის ძალიან საინტერესო წყაროა. ხშირად გამომცემლები ინტერესდებიან მხოლოდ საპუბლიკაციოდ, მწერლის მიერ საპუბლიკაციოდ გამზადებული ტექსტებით, მაგრამ უნებური წამოწდენები გრაფიკული იქნება ეს თუ ტექსტოლოგიური, ყოველთვის აშიებზე რჩება და არადა სწორედ ეს არის მისი ნამდვილი ხასიათი და ნამდვილი ბუნება ადამიანისა, რომელიც ძალიან დაკვირვებულ სამომავლო კვლევებს გულისხმობს. სხვათა შორის ვაჟა-ფშაველას ავტოგრაფებში აღმოჩენილია არაერთი ჩანახატი, გრაფიკული ჩანახატი, რომელიც გამოაქვეყნეს კიდევაც, მაგრამ დეტალურ კვლევას შემდეგ გულისხმობს. როგორც ხედავთ ეკრანზე, ძალიან ბევრი შავი ჩანაწერი აქვს, ძალიან დაუნანებლად შლიდა ეს ადამიანი და არ ენანებოდა თავისი ნიჭი, როგორც ჩანს. ჩვენ გვაქვს ავტოგრაფი ბახტრიონისა, რომელსაც სამჯერ აქვს შეცვლილი სათაური. პირველი არის ზავი, მეორე ლელა და მესამე ბახტრიონი. პრაქტიკულად ამ ერთ გვერდზე, ბახტრიონის ერთ გვერდზე ჩვენ გვაქვს სამი შრე ამ პოემისა და თავისუფლად შეგვიძლია აღვადგინოთ მისი მარტო სახელწოდებას კი არა, ტექსტსაც ზედან დაუნანებლად შეიძლება რომ ეს მეტყველებდეს იმაზე, რომ მას არ ქონდა საწერი ქაღალდის ფული. რა თქმა უნდა, ძალიან ჭირდა საწერი მასალა თავის დროზე. ალექსანდრე ყაზბეგი წერდა ნაკუცალ ქაღალდებზე ილიას რომ წერილს წერდა, მომიტევეთ ნაკუცალ ქაღალდებზე დაწერილი ტექსტიო და ვაჟა-ფშაველას მით უმეტეს უჭირდა საწერი მასალა. წაღმაუკუღმა წერდა, ყველა თავისუფალ ადგილს იყენებდა. მისი ავტოგრაფები არის ძალიან შავი, ძალიან გაცვეთილი, დალაქავებული. სხვათა შორის თუ კარგად დავაკვირდებით, წვრილად ძალიან ვიწროდ კეცავდა თავის ნაშრომებს ეს ადამიანი და ეტყობა ან ბოხჩაში ან უბის გულის ჯიბეში ინახავდა. სწორედ ამიტომ დალაქავებულია ნაკეცი ადგილები. ამის მიხედვით ჩვენ შეგვიძლია ამოვარჩიოთ ის ავტოგრაფები, რომელსაც განსაკუთრებული სიყვარულით ექცეოდა და რომელსაც მუდმივად თან დაატარებდა. აქვს ძალიან თავისებური წერითი კულტურა. თითოეულ ნაწერს ეს განცხადება იქნება, ლექსი იქნება თუ უბრალოდ ეთნოგრაფიული ამონაწერი, ცალ-ცალკე აწერს ხელს. ხელმოწერა ყველა ტიპის ტექსტთან აქვს განსხვავებული. მაგალითად, სატრფიალოსთან განსხვავებული გრაფიკაც აქვს, ხელწერაც განსხვავებული აქვს და ფაქსიმილეც განსხვავებული აქვს. როდესაც ფილოსოფიურ თემებზე, კაიყმობაზე წერს, განსხვავებული გრაფიკა აქვს. როდესაც კალამბურის მსგავს ტექსტებს წერს, იქაც განსხვავებულად აწერს ხელს. ეს ახლა ძალიან დეტალურად არის შესასწავლი, ეს ერთი შეხედვით წინასწარი დაკვირვებით, რასაც ჩვენ ხედავთ, ამას ვამბობთ. გადახაზვებით ძალიან მრავალფეროვანი აქვს, სხვადასხვაგვარად ხაზავს, დაუნანებლად ხაზავს ტექსტს. აქვს ტექსტის დასრულების გრაფიკული და ოვალური ნიშნები. სკოლიოს ადგილად სკოლიოს
ნიშნად ჯვარს იყენებს და ასე შემდეგ ძალიან ბევრი არქაული რამე აქვს ვაჟა-ფშაველას გადმოტანილი და ეს თავისებურად რაღაც ერთგვარ ისეთ დიდ თანაგრძნობას იწვევს და რაღაცა ძალიან ღრმა შრეებთან, ჩვენი წარსულის ღრმა შრეებთან ვაკავშირებს. აი, იცით რა არის, როდესაც ჩვენ საუბრობთ ავტორზე, რომელზეც ბიოგრაფიის დაწერა, ან შესაძლოა ის ცნობები, რაც ჩვენ ვიცით მისი ბიოგრაფიიდან, ხო რაღაცა მაინც უფრო აღმატებულია. ჩვენ ხა მომიტევოს მაყურებელმა ვაშიშვლებთ მის ცხოვრებას. ეს არის ძალიან სათუთი თემა, მაგრამ ეს არის კონკრეტული მტკიცებულებები, იმიტომ რომ თქვენ იცავთ მის პირად ნივთებს, თქვენ მისი პირადი ნივთების მცველის ამპლუაში გიადვილდებათ უფრო ზუსტად გითხრათ ახლა. მაგალითად, ჩვენ ვიცით, რომ ის იყო არაერთი პუბლიკაციის ავტორი, მის ნაწარმოებებს ბეჭდავდნენ, მაგრამ როგორი დამოკიდებულება ჰქონდა ამ სიდუხჭირეში მყოფ ადამიანს ფულთან მიმართებაში? რა იგრძნობა მის ნივთებში, მის პირად ნივთებში? ძალიან საინტერესო აქცენტია, ნინო. საერთოდ სწორად ბრძანეთ თქვენ, რომ როცა გვინდა არამითოლოგიზებული, არასაკრალიზებული ბიოგრაფიები ვნახოთ, აუცილებლად უნდა მივაკითხოთ პირად არქივს. არსებობს ავტობიოგრაფიები, არსებობს თანამედროვეთა მოგონებები, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც პირადი არქივია. აქ ყველაზე შეულამაზებლად ჩანს ადამიანი. უკიდურეს სიდუხჭირეში ცხოვრობდა ეს ადამიანი, მაგრამ ერთგვარი ძალიან დიდი კრძალვა ჰქონდა ამ თანხებთან დაკავშირებით. ხოთაშორის ფშაური ეთნოგრაფიული ჩანახატების რვეულში უწერია ასეთი ტექსტი: "ფოშტის ფულ ვეღარ გიშოვნავ, ხან ნაცვალ დაგდევს, ხან გზირი. რა ფული შენიჭირიმე, საშოვნა არ არის ადვილი. იჭრება პეტერბურგშია მე იქ ფულისად სადვივლი." ზოგადად ეს ცნობილი ტენდენციაა, რომ ქართველებს ეს კულტურული სივრცე, ფული და ანგარიშები ზოგადად გარეთ გახონდა. ხა პეტერბურგში გაიტანა, მაგრამ საკურველი ის არის, რომ საგულისხმო ის არის, რომ მე იქ ფულისად არ ვივლის კი არ ამბობს, არამედ სადვივლი. ეს ერთგვარი ის არის, შინაგანი კონფლიქტი აქვს. კი ხვდება როგორი საჭიროა ნახევრად მშიერი როყოს, უკაცრავად ეს არაკორექტული დამოკიდებულება, მაგრამ ფაქტია, ნახევრად მშიერი და ჩაუცმელ დაუხურავი რომ ყავს შვილი და 3 მანეთს რომ იხდის თამარის საკაბესთვის და 5 მანეთს ლევანის წაღებისთვის, ძალიან მწირად რომ ცხოვრობენ ეს ადამიანები, მაგრამ და შესაბამისად გარეთ გაქვს ეს კულტურული სივრცე. მას აქვს რამდენიმე პუბლიცისტური წერილი, სადაც მაგალითად 1896 წელს მოამბის რედაქტორს წერდა, რომ ივანე კოტორაშვილს კი გიგზავნითო, მაგრამ თუ დაბეჭდავთ 40 მანეთი მომეცით ჰონორარი და თუ ცალკე წიგნად დაბეჭდავთ 50 მანეთიო. ესე იგი კიდევ ერთი დეტალი, ნინო, რომელსაც მხოლოდ პირად არქივში შეიძლება მივაგნოთ. აქ არის ერთი ფრაზა გადახაზული. "გინაცა ფულისა თქვენ გადასწყვიტეთ." ასეთი საკითხი, ასეთი წინადადება მას გადაუხაზავს, რადგან ხვდება გამომცემლების უმაღლობის საკითხი წავიდეს და გამომცემლის თავისი ჰონორარი. ბედი, არაფერად ბედი ნინო. ჰონორარებს, აი არ ვიცი, ამ დროში, ხო, მე-19 საუკუნის მიწურულს მაგალითად რამდენად არის ჰონორარების გადახდის დროული გადახდის კულტურა გამომცემლების ეტყობა ძალიან ჭირდა ეს საკითხი და სხვათა შორის ერთი დიდი პუბლიცისტური წერილიც აქვს, ეს მოამბის წერილი, რომელიც ვახსენეს, პირადი წერილია, მაგრამ უმადური გამომცემელი, ასეთი პუბლიცისტური წერილიც აქვს, სადაც წერს, რომ ბეჭდვითი სიტყვის შეურაცხყოფად მიმაჩნია ფულზე და ანგარიშებზე წერაო, მაგრამ სხვაგვარად არ შემიძლიაო. და ამიტომ ვალდებულია ვაჟა-ფშაველა მთელი მისი ოჯახი, რა თქმა უნდა, დამოკიდებულია მასზე, მაგრამ ერთი ძალიან საინტერესო დეტალი, ცნობილი ფაქტია, რომ მას თავისი მეზობლისთვის, რომელიც გარდაცვლილა და რომელსაც ტალავარი არ ქონია, ამ მეზობლის ქვრივისთვის თავისი ერთადერთი ტალავარი მიუწია, ჩაუცმელ დაუხურავს ხომარ დავკრძალავთო. და ზოგადად როგორც თავიდან დავიწყეთ, როგორც ახსენეთ ნინო თქვენ, დიდი პოპულარობით საზოგადოებაში არსებობდა, დიდი ფართო გადასახედის ადამიანები და მოღვაწეები კი ხვდებოდნენ, ვინც იყო ილია ჭავჭავაძით დაწყებული, მაგრამ ძალიან ბოლო სიცოცხლის უკანასკნელ წლებში უკვე დაიწყეს მისთვის პატივის მიგება საღამოების გამართვა და 1915 წლის მაისში ამ წელს გარდაიცვალა ვაჟა-ფშაველა მოგეხსენებათ სახაზინო ხარჯით საღამო გადაუხდიათ და ძალიან საინტერესოა ეს ფაქტი, რომ სწორედ აი ამ ეტყობა ამ საღამოზე მიღებულ ჰონორარს ერთ ძალიან დიდ ნაწილს 7 მანეთსა და 25 კაპიკს. როგორც უკვე ვთქვით, 40 მანეთ
40 მანეთი აქვს მას აღებული ივანე კოტორაშვილის დაბეჭდვაში და 50 მანეთი ბახტრიონის ამ საპროგრამო პოემის დაბეჭდვაში და 7 მანეთი და 25 თეთრი როგორი დიდი პროცენტი იყო ამ ჰონორარისა. ეს უკიდურესად გაჭირვებული ადამიანი, რომელიც რამდენიმე თვეში სრულიად უმწეოდ გარდაიცვალება, ჭლექი როგორი მატერიალური სიდუხჭირით გამოწვეული დაავადება ჩვენ კარგად ვიცით. აი ახლა ეკრანზე ვხედავთ ჩვენ აჭარლებს გადასცემს მუსლიმ აჭართა დასახმარებელ ფონდს გადასცემს 7 მანეთსა და 25 თეთრს. ახლა სხვა რომ არაფერი ვაჟა-ფშაველას მარტო ეს საბუთი რომ არსებულიყო. ეს კიდევ ერთი მისი განსხვავებული სრულიად ახალი ძალიან დიდებული პორტრეტია. ხო, ჩემთვის სწორედ თქვენგან გახდა ცნობილი წლების წინ, რომ იაკობ გოგებაშვილმაც თავისი ანდერძზე დაყრდნობით ძალიან დიდი თანხა უანდერძა მუსლიმთა საზოგადოებას. ხო, ეს მეტყოლებს ბევრ რამეს ახლა არ მინდა შორს წააგვიყვანოს ამ საუბარმა. როდესაც ჩვენ საუბრობთ მის დუხჭირყოფა ცხოვრებაზე, სწორედ ეს ხომ არ არის მიზეზი იმისა, რომ მისი ოჯახის წევრები, მისი შვილები არ დგანან აი ამ ისტორიულ ფოტოზე, მის სასტუმალთან, მის ბოლო ფოტოსურათთან. ანუ მას ოჯახის წევრების გარემოცვაში, ის ოჯახის წევრების გარემოცვაში არ გარდაცვლილა. არა, ის ოჯახის წევრების გარემოცვაში არ გარდაცვლილა, სრულიად პავლოიაშვილი იგონებს, რომ სრულიად მიუსაფარი მარტო დააკვდა ჭლექით დაავადებული საავადმყოფოს საწოლს. სხვათა შორის მისი მეუღლეც კეკე ეკატერინე დიდებულიძეც სწორედ ძალიან ამ ძიმე მდგომარეობას გადაყვა. ვაჟა-ფშაველა ეკატერინე დიდებულიძე ფეხმძიმეთ იყო და ვაჟა საშობაოდ თავის დასთან ყვარელში წავიდა სანადიროდ და იქნებ რაღაცა სურსულსაც ანოვაგის დასაგროვებლად და სწორედ ამ დროს მოუწია კეკეს ამ მდგომარეობაში მყოფ ადამიანს თივის ბულულის, თივის ზვინის აღება, რომელსაც ემსხვერპლა მისი სიცოცხლე და ძალიან ცნობილი ფაქტია, რომ ვაჟა-ფშაველა მის დაკრძალვას ვერ მოესწრო, 40-მდე ჩამოვიდა და მაშინ უძღვნა იას უთხარით ტურფასა მომადა შეკჭამს ჭიაო, ძალიან ცნობილი, ძალიან ნაზი და ძალიან ესეთი ლირიკული და მძიმე ლექსი, სწორედ ამ სიდუხჭირის გამო. რატომ ვერ იღებდნენ ამ ადამიანს თავისი, არ ვიცი, რა შეგვიძლია ვთქვათ, მისი უცნაური გარეგნობის გამო, ვთქვათ, ციმბირის წყულმა მისი მზერა ერთ ცალთვალში შეიწირა, ეს ყველამ ვიცით და ყველა ფოტოზე ჩანს. ჩოხაში, ხონჩით, ვთქვათ, არ ვიცი, აი რაღაცა ცხიმზე საუბრობთ ახლა, ყველისული ქონდაო, ხო, თქვენ მოყევით. აი, შესაძლოა ეს ყოფილიყო იმის განპირობებელი, რომ დედაქალაქის ელიტამ ვერ მიიღო ეს ადამიანი. ასეთი უცნაური გარეგნობით, ასეთი კიდევ უფრო უცნაური იდეებით. თქვენ სწორად ბრძანებთ ნინო, ნამდვილად ეს იყო მიზეზი, რომ დედაქალაქის ელიტამ ვერ მიიღო. ეს ის საზოგადოება, რომელმაც სულ რამდენიმე ათეული წლის წინ სამი სტილის თეორიის იდეებს მიყვებოდა ეს საზოგადოება, რომელთათვისაც ენა განსხვავებული იყო ელიტური მკითხველებისთვის და მწერლებისთვის და ხალხის ენა განსხვავებული იყო და ასეთ საზოგადოებას, ასეთი ხალხის წიაღიდან წამოსული ადამიანის მიღება ძალიან გაუჭირდებოდა. თუმცა იყვნენ ადამიანები, ვისაც მისი ძალიან კარგად ესმოდა. სხვათა შორის ცნობილი ფაქტია, რომ მასთან მუდმივი მიმოწერა ჰქონდა საქართველოს შემდგომში საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს კირიონ მეორეს, რომელიც 17 წლის განმავლობაში გადასახლებაში იმყოფებოდა და სანაქსალიდან უშუალოდ ვაჟა-ფშაველას ვერ წერდა, მაგრამ შუამავლების საშუალებით, იოსებ ჩიჯავაძის, ტარასი კანდელაკის საშუალებით ვაჟა-ფშაველას წერდა და მუდმივად ეკითხებოდა ერთგვარ ფოლკლორულ საკითხებზე. მაგალითად, არსებობს წერილები, სადაც მას ვაჟასთვის უკითხავს კოპალეობის მომდინარეობა, ლაშარობის მომდინარეობა. ყოფილა შემთხვევები, როდესაც ვაჟა-ფშაველას მიერ მიწოდებულ მასალას არ დაუკმაყოფილებია ეპისკოპოსი. მაგალითად, ლაშარობასთან დაკავშირებით ვაჟა-ფშაველას ჰქონდა მოსაზრება, რომ ეს მომდინარეობს ლაშა გიორგისგან, მაგრამ ეპისკოპოს გონია, რომ ეს არის ლაშქრის ჯვარი, ლაშქრიდან მომდინარეობს. აი ეს პოლემიკა ძალიან კორექტულად, ძალიან კულტურულად არის ვაჟა-ფშაველასთან ასახული. მას სამჯერ მოუწია ლაშარობაზე პუბლიცისტური წერილის დაწერა. არგუმენტებით დაესაბუთებინა, ხო ვიცი, რომ მესამე წერილი, რომელიც ინახება ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში და რომელიც აკადემიური გამოცემის ერთ-ერთ ვარიანტად არის მიჩნეული და მხოლოდ აპარატშია მოხსენიებული, სწორედ პატრიარქის კირიონ ეპისკოპოსის არგუმენტების კონტრარგუმენტებით იწყება, მაგრამ ერთხელაც არ არის
არის მოხსენებული, რომ მას მესამე უწევს პატრიარქ ეპისკოპოსის დასამტკიცებლად ერთსა და იმავე თემაზე წერა. ესმა მანია, საზოგადო მოღვაწეთა პირადი საარქივო ფონდის მცველი იყო დღეს ჩვენთან, იმიტომ რომ ჩვენი გადაცემის და გუნდის სურვილი იყო აღვენიშნა რაღაცნაირად ამ ფორმით და თქვენთვის აქამდე უცნობი შტრიხებით წამოგვეწია პორტრეტი ვაჟა-ფშაველასი, რომელიც 1915 წელს სწორედ 27 ივლისს გარდაიცვალა. მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ ჩვენთან სტუმრობისთვის. ახლა გადაცემას ვასრულებთ იმ იმედით, რომ სხვა საზოგადო მოღვაწეებზე კვლავ გაგვიზიარებთ თქვენს მოსაზრებებს მათი პირადი ნივთების და გამომდინარე. ახლა კი გემშვიდობებით იმისთვის, რომ ზუსტად პირველზე დღის ამბებმა მოვლენების შუაგულში გადაგვიყვანოთ.